როგორც შევთანხმდით დასაწყისში და უბრალოდ ორგანიზატორებმა თხოვეს და მეც რა თქმა უნდა დიდი სიამოვნებით დავთანხმდი ამ ლექციას. მიზანი ამ ლექციისა უნდა ყოფილიყო საუბარი თამარის ეპოქაზე და განსაკუთრებით იმ პერიოდზე, როდესაც გარდაიცვალა თამარ მეფე, ან თამარის გარდაცვალების საიდუმლოებასთან დაკავშირებით. ასეთი იყო, ასე ვთქვათ, ჩვენი შეთანხმება. თუმცა მინდა აქვე დავაზუსტო, რომ ბუნებრივია შეკითხვები, რომელიც გაგიჩნდებათ, არ მარტო არ შემოვიფარგლებით თამარის ეპოქით, ნებისმიერ თქვენს შეკითხვას გავსცემ დიდი სიამოვნებით პასუხს იმ კომპეტენციაში, რაც ბუნებრივია მე მაქვს და რაც შემიძლია, რომ ასე ვთქვათ, სისრულით მოყვეთ და სიღრმისეულად რაღაც გარკვეული ინფორმაცია მოგაწოდოთ. მე არ მივყვები ქრონოლოგიას და არ დავიწყებ საუბარს იმაზე, რომ რა როდის მოხდა, თქვათ, იქ თამარის გარდაცვალების თარიღთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს არის ისეთი საკითხი, რომელზეც თქვენ საკითხავთ და შენ შეგვიძლია ბუნებრივია გაცილებით მეტი და უფრო სრულყოფილი ინფორმაცია ამოვიკითხოთ წიგნებიდან. მე შევეცდები გითხრათ და მოგიყვეთ ისეთ ისტორიის და ისტორიების შესახებ, რომელიც ნაკლებად არის ჩვენს საზოგადოებისთვის ცნობილი და ამით უფრო მეტი, მოდი ასე ვიტყოდი, ინტრიგას შევძენთ ჩვენ დღევანდელ საუბარს. რა თქმა უნდა, მეცნიერება არ არის ის, რომ თქვათ, ავაგოთ რაღაცა ინტრიგებზე ჩვენი ლექციები, მაგრამ არის, რა თქმა უნდა, ბუნებრივია საინტერესო საკითხები, რომელსაც წლების განმავლობაში ხოლმე ან ტაბუედებოდა, ან არა და არ იყო იმ ფორმის კვლევის ობიექტი, როგორც ის მაგალითად თუნდაც დასავლეთ ევროპაში. მოდი დავიწყოთ პირველი, ყველაზე მთავარი, ეს არის თამარის ავადმყოფობის თემა, რით გარდაიცვალა მეფე და შემდგომ მივყვეთ თვლი მთელს აი ამ პროცესს და აი ამ მთელს ამიასვათ ისტორიას. დაახლოებით აი იმ ასაკში, რა ასაკში თქვენ ძალებით, სწორედ სტუდენტი, აღარ მახსოვს ზუსტად მეორე თუ მესამე კურსის ბაკალავრიატის სტუდენტი, მეც დავინტერესდი ამ პრობლემით. საქმე ის არის, რომ ისტორია და აზმანი შარავანდეთანს, თამარის ისტორიკოს, მოთხრობილი აქვს თამარის გარდაცვალების ბოლო პერიოდი. ის თითქმის თვითმხილველია, იმიტომ რომ ის ძალიან კარგად აღწერს ამ მოვლენებს და შეუძლებელია ესეთი დეტალები სწოდნო და არა თვითმხილველს. და აი სწორედ მას აქვს ძალიან საინტერესო ერთი მინიშნება, რომ ნაჭარმაგებს ყოფნისას თამარმა შეუძლო იგრძნო თავი. და მისი შეუძლოთ ყოფნა გამოიხატა იმით, რომ მას სიარული გაუჭერდა, ასიმაუდროულად თვალს დააკლდა. ეს გარკვეული პერიოდი მიმდინარეობს. ეს ნაჭარმაგებს ყოფნა არის სადღაც შემოდგომის პირს. იფიქრეს, რომ მეფე გადაიღალა, მეფეს ჰავამ აწყინა და ის სასწრაფოდ თბილისში გადმოიყვანეს დასოდ წოდებულ ადგილას, მაგრამ აქვე უნდა აღნიშნოთ, რომ უკვე გადმოყავთ ის კუბოით, ანუ სპეციალური სატარებელით, რომელთაც მეფეები დაჰყავდათ ხოლმე. ანუ მას უკვე დამოუკიდებლად ცხენზე ჯდომა და დამოუკიდებლად, ვთქვათ, გადაადგილება უკვე აშკარად უჭირს. ასაკი არა აქვს დიდი, თუ ჩვენ მივიღებთ იმ თარიღს, რომ თამარი 60-იანი წლების დასაწყისში დაიბადა, ეს ყველაფერი ხდება მე-13 საუკუნის დასაწყისში. დაახლოებით არის თამარი ამ პერიოდისათვის 50 წელს მიწევნილი. მნიშვნელობა არ აქვს, ჩვენ თარიღს მივიღებთ, თქვა 1207, 10, თუნდაც 13, რაღაც დიდი დაშორება ამ თარიღებს შორის არ არის, მაქსიმუმი ასე ვთქვათ, ამ 6 წელია, მაგრამ მიუხედავად ამისა, თამარი არ არის, თქვათ, ახლა რო გეთქვა, რომ თქვათ, აცა ასაკმა ისე შეაწუხა, თქვათ, უფროსი ასაკის წარმომადგენელი იყო, რომ თქვათ, ამ შემთხვევაში გადაადგილება გაუჭირდა რაღაცა, ამ თქვათ, სიბერემ დაზლია, არა, ფაქტობრივად დღევანდელი ჩვენი ასაკობრივი ნომენკლატურიდან თუ გამოვალთ, ის ჩვეულებრივად შუა ასაკის ხალია, მეტიც საკმაოდ ახალგაზრდა იმისათვის, რომ ჩვენ მის გარდაცვალებაზე ან სიკვდილზე ვესაუბრებთ. მაგრამ ფაქტია, რომ ის ცუდად გრძნობს თავს,
და ეს თბილისი ჩამოიყვანეს. მათ არ უშველა არც თბილისის ჰავა, ამას მოხვა ის ფაქტი, რომ თამარი ტაბახმელაში აიყვანეს და აიქ, სწორედ იქ იანვარში გარდაიცვალა. აი ეს აღწერილობა, თქვათ იქ დეტალების დონეზეც კი, თქვათ თვალისჩინის ასე ვთქვათ, დაკარგვა, გადაადგილების შეზღუდვა, ხელიო, რომელსაც ამდენი სიკეთე გაუკეთებია, მას უკვე აღარ შეეძლო ამ სიკეთის კეთება, ანუ დაუძლურება, გამოფიტვა, ეს ყველაფერი აქვს წყაროში ეს მითითებული. მე მაქსიმალურად შევეცადო, რომ ეს თავის დროზე, აი, სწორედ როგორც მოგახსენეთ თქვენ ასაკში, ამოვწერე, მაშინ სად იყო კომპიუტერები, იყო სავეჭდი მანქანები, ესეთი მანქანები, რომელსაც ეს ფეჭდავდნენ, ბატონო, რამდენიმე ეგზემპლიარად და იმ პერიოდისათვის, ეს არის 90-იანი წლები, აი როცა ქვეყანაში საკმაოდ მძიმე სოციალ-პოლიტიკური სიტუაცია და შევეცადე, რომ სხვადასხვა დარგის სპეციალისტებისათვის მიმეტანა ეს ჩანაწერი. ჩემ თხოვნა იყო მარტივი. ჩათვალეთ, თქვენ გაქვთ ხელთ ისტორია. ისტორია ამანტყოფობის. კი, მე მესმის ეს ზედაპირულია, ეხლა სად თქვენ თანამედროვე სამედიცინო ისტორია, მაგრამ ნუ გაქვთ ისტორია, რაღაცა საზოგადო, ასე ვთქვათ, სურათს შეგიქმნით არსებული მონაცემები. შეგიძლიათ თუ არა აი ამ ისტორიაზე დაყრდნობით გააკეთოთ დასკვნა. რაერთით ამ პერიოდს ამ ჩემთვის ეს რა იყო? იმ პერიოდისათვის საკმაოდ აქტიური და მე მოდი ასე ვიტყოდით, მოდური იყო ეგრეთ წოდებული ანალების სკოლა, დასავლეთ ევროპული სკოლა, რომელიც აი ფეხსი კვლევდა, ჩვენ ფაქტობრივად გაგონილი ქონდა აი ასეთი კვლევებზე. რეალურად რუსულ იმ პერიოდისათვის რუსულ, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ახალი დანგრეულია საბჭოთა კავშირი და ისეთი თქვათ შესაძლებლობები, რომ ჩვენ ქონოდა წვდომა დასავლეთ ევროპულ ლიტერატურაზე, რა თქმა უნდა იმ პერიოდისათვის არ იყო ერთი ორ რამდენიმე ჩვენს კოლეგას, უფროს კოლეგას, რა თქმა უნდა ქონდა ეს წიგნები, მათი მეშვეობით ვერ ვიგებდით ამ ყველაფერს და ეს ახლობით ვიცოდი, რომ ძალიან პოპულარული იყო იმ პერიოდისათვის ინტერდისციპლინური, ასე ვთქვათ, კვლევები. და ის სწორედ აი ამან მიბიძგა ჯერ კიდევ სტუდენტს, როგორც მოგახსენეთ, მეორე მესამე კურსის სტუდენტს, რომ ინტერდისციპლინური კვლევა ჩატარებულიყო მედიცინისა და ისტორიის თვალსაზრისით. ანუ რაში შეიძლება ისტორიკოს გამოადგეს მედიკოსი? ანუ რა არის ის თქვათ ცოდნა, რაც ჩვენ არ გვაქვს, მაგრამ რა არის ის ცოდნა, რაც ჩვენ გვაქვს და თქვათ სიტყვაზე და მოკლედ მედიკოს არ აქვს. აი ეს არის სწორედ ის, რომ წყაროსთან მუშაობა, გარკვევა წყაროს ასე ვთქვათ დეტალებისა, ბუნებრივია, ეს არის ისტორიკოსის კომპეტენცია, ეს მისი სივრცეა, მისი სამუშაო გარემოა, მაშინ როდესაც რა თქმა უნდა იქ არის დეტალები, აი რომელზედაც მე, რომლის გამოც მე მივაკითხე თავის დროზე ექიმებს და მათ თხოვე დახმარება. აგერ არის წყარო, დაშიფრული, გარკვეულად თანამედროვე ქართულზე, ასე ვთქვათ, გადმოტანილი და ეხლა ჩემი თხოვნა, რომ იქნებ თქვენ დასკვნა გააკეთოთ. სხვადასხვა დარგის, ეს არ იყო თქვათ ერთი კონკრეტული დარგის სპეციალისტები, სხვადასხვა დარგის სპეციალისტები იყო, მათ შორის ქირურგები, მათ შორის ნუ ქირურგი ცოტა ზოგადი ცნება, მაგრამ თქვათ ისეთი დარგისა, რომელიც ამ შემთხვევაში როგორც წესი არ უნდა ყოფილიყო თქვათ თამარის დაავადების მიზეზი, მაგრამ მიუხედავად ამისა, რომ რამე არ ყოფილიყო თქვათ, არ გაპარულიყო რაიმე შეცდომა, მე ყველა მათგანს მიუტანე ეს ერთი დასკვნა და თხოვე თუ გაქვთ თქვენი სურვილი, თუ იქნება, რომ ამერიკეთ, მაშინ ბუნებრივია მობილური არ არსებობს, ის კი არა და ქალაქის ტელეფონებიც საკმაოდ ხარვეზით მუშაობდა და აი ამ სწორედ აი ამ პერიოდში დაახლოებით 10 დღეს ორი კვირის თავზე სახლის ტელეფონზე ზარია და მე უნდევიან რომ ბატონი კახიანის, პროფესორ კახიანის, ის იყო აღმაშენებელზე, ჯერ მაშინ
ახალდარქმეული აღმაშენებელი და საზოგადოებაში ჯერ კიდევ საკმაოდ მჭიდროდ იყო ფესვგადგმული იმ ადგილის ძველი სახელწოდება საბჭოური პლეხანოვი და აი აღმაშენებელზე კლინიკაში ვთხოვთ ბატონი პროფესორი კახლიანი რომ ეწვიოთ. Ну, ახლა ძალიან გამეკვირდა და მართლაც მეორე დღეს დათქმულ დროს როცა იყო მითითება, მე მართლაც მივედი აღმაშენებლის გამზირს, ეს არის მეტროდან მოშორებით, აი სადაც ახლა ბოლო პერიოდში რეაბილიტაცია განიცადა იმ ნაწილმა, იქ იყო ძველად საავადმყოფო და იყო საკმაოდ ძლიერი ცენტრი ონკოლოგიისა და აი სწორედ მე იქ ამიბარეს და მივედი და როცა თანაშემწემ კარი შეაღო და უნდა ეთქვა რომ აი მოვიდა ჯაბა სამუშია წარმოიდგინეთ ახლა პატარა ბავშვი რამიც 18 19 წლის შევიხედე ღია კარში სიმართლე გითხრა წამოსვლა მინდა და რო მთელი ოთახი ამ პატიცემული ასე ვთქვათ პროფესორის მთელი ოთახი იყო სავსე ეს თეთხალათიანი პროფესორები ანუ ასე ვთქვათ სამედიცინო კონსილიუმი მოაწყო ბატონმა კახიანმა აი ძალიან მადლიერი ვარ ეს მე გავიგე რაღაც პერიოდი ბუნებრივია მე უკვე აღარ ვიცოდი ამ ადამიანის ცხოვრების შესახებ იმიტომ რომ მასში გადავიკვეთეთ ეს ერთი რამდენიმე ორი შეხვედრა ქონდა და გავიგე რომ ის გარდაიცვალა და აი მინდა გითხრათ რომ დღემდე მადლიერება მომყვება იმ ადამიანისა იქიდან გამომდინარე აი პატარა ბიჭს ასე ვთქვათ ამხელა დრო დამითოდა მე უკვე როცა ვნახე მისი ბიოგრაფია მათ შორის მისი ბიოგრაფია ბიუროკრატიული თვალსაზრისითაც იმიტომ რომ ის იყო ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე საკმაოდ მაღალი პოზიციებიც ეკავა იყო პროფესორი საკმაოდ ცნობილი და ამეკვირდა რომ აი როგორ გულთან მიიტანა ხო ბევრი საერთოდ არც დაინტერესდებოდა გადახევდა ამ ქაღალს მოისროლებდა ეს ხა რაღაც ბავში მოვიდა ხა რაღაცა აწუხებს ამ ბავშვს რაღაცა იდეები და ესე ასე ვთქვათ მოექცეოდა არა მართლაც აი გულწრფელად მინდა დღეს არავინ მის ოჯახის წევრებს მე არ ვიცნობ სამწუხაროდ მაგრამ აი თქვენს წინაშე მინდა რომ მადლიერება დღესაც დავაფიქსირო ამ ადამიანის მიმართ და შეიკრიფა ეს კონსილიუმი. მე აქვე უნდა გითხრათ ძალიან ცუდი განცდა ჩემი რომ იმ დროს ახლა 90-იან წლებია არც ვიდეო გადაღება, იმიტომ რომ ახლა ვიდეო გადამღები აპარატურა დღეს რომელიც ნებისმიერ თქვენგანის ფოტო უფრო სწორედ ტელეფონს აქვს, რა თქმა უნდა ახლა ეს იყო ფუნება იმ პერიოდისათვის. საკმაოდ დიდი, მოდი ასე ვთქვათ, ვიდეოები არსებობდა, რომელიც შეიძლება ამდენიმე ადამიანს ჰქონდა, ხა არ იყო ეს იმ პერიოდისათვის ესეთი პრაქტიკული რომ პატარა ვიდეო გადასაღები აპარატურა არსებულიყო, ანუ ეს რეალობა არის მიზეზი იმისა, რომ მე სამწუხაროდ უნდა ვაღიარო და ვერ ჩავიწერე იმ დღევანდელი შეხვედრა, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ძალიან საინტერესო იყო, რომ რამდენიმე იქ მყოფმა თავისი დასკვნა წერილობით წარმოადგენს. მე ეს დასკვნები ჩემს არქივშია, მე სტატიის სახით გამოქვეყნდა კიდევაც და მთავარი მომენტი რა იყო? დაიწყო დისკუსია. ეს დისკუსია იყო საკმაოდ დიდი, ასე ვთქვათ, დიდხნიანი, რამდენიმე საათიანი დისკუსია და ბოლოს ეს დისკუსია შეჯერდა, რომ ჩვენ საქმე გვაქვს სიმსივნურ დაავადებასთან გაურკვეველი კერით, ანუ კონკრეტულად კერა ვერ დავადგენთო ამასო და ეს იყო ძალიან საინტერესო და აი მართლა ჩემთვის იყო ძალიან საინტერესო იმ თვალსაზრისით, რომ ბევრი ამ მომცა პირადად მე აი ამ იმერთმა დღემ. მოგვიანებით დაახლოებით 2-3 წლის წინ იმ კონსილიუმის მონაწილეები, ვინც მე მახსოვდა რომ იქ ესწრებოდნენ, ცოცხალი დღეს არის მხოლოდ ერთი ადამიანი. იმ დროს იყო ის საკმაოდ ახალგაზრდა, ახალი დაბრუნებული, სხვადასხვის რუსეთის ერთ-ერთ კლინიკაში მუშაობდა იმ პერიოდისათვის, რა თქმა უნდა, ასეთი თქვათ ინტეგრაცია ევროპასთან, როგორც დღესა იმ დროს არ იყო და ყველაზე დიდი
90-იან წლების დასაწყისში ეს იყო რომ ვინმე ემოღვაწევა რომელიმე ცნობილ რუსულ ან საბჭოთა და შემდგომ უკვე რუსეთის ფედერაციის კლინიკაში აი სწორედ ის მაშინ იქ მოღვაწეობდა და ის დაბრუნდა მერე საქართველოში და აი რამდენიმე წლის წინ მე ამ ასე ვთქვათ იდეის შესახებ გაიგო ერთ-ერთმა ტელეკომპანიამ და მან აი ამ ტელეკომპანიამ თხოვა რომ ხوار გავიმეორებდით აი ამ კონსილიუმს ამ ვნებრივია მხოლოდ ის ერთი ადამიანი მოძებნე რომელიც დღეს დღეობისათვის ვიცი რომ ცოცხალია და ღმერთმა დიდხანს აყოფოს და მას თხოვე დაურეკე და თხოვე და გავახსენე სხვათა შორის თავიდან სხვათა შორის მინდა გითხრათ რომ ახსოვდა ის დღე ის მაშინ იყო ახალგაზრდა სადღაც 29-30 წლის გახლდათ და ძალიან ახლოს მიიღო ჩემი ეს შეთავაზება. ოღონ დღეს უკვე სხვა დარგის სპეციალისტები, სხვა სპეციალისტები, უფრო სწორედ მოვიწვიეთ, დარგი თითქმის ერთი და იგივეა. ჩვენ აღარ წავედით სხვადასხვა მიმართულებით და მართლაც ეს ტელეკომპანიამ ეს ჩანაწერი განახორციელა და იქაც არის მსჯელობა იმაზე თუ რითი გარდაიცვალა თამარ მეფე და აქაც მიდის ასე ვთქვათ მოსაზრება იქამდე რომ ჩვენ საქმე გვაქვს დაუდგენელი კერის სიმსუნო დაავადებას. ყოველ შემთხვევაში ასეთია მეცნიერების პოზიცია. მე ვერ გეტყვით ამაში ვერ შევდივარ დეტალების დონეზე, მაგრამ თვითონ ფაქტი იმის შესახებ რომ ჩვენ უნდა დავიწყოთ კვლევები ამ მიმართულებით, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და ალბათ მომავალშიც, როდესაც უკვე იქნება ნება ერისა და ბერისა, აუცილებელი იქნება რომ ჩვენ როდესაც გავხსნით სამეფო საძვალეებს, ეს არის შვედი ცხოველი, ეს არის იგივე თქვა ამ შემთხვევაში ალავერდი, ეს არის რა თქმა უნდა უპირველესად რა თქმა უნდა ეს არის გელათი, ჩვენ იქ აუცილებლად უნდა მოვახდინოთ სწორედ აი ამ თვალსაზრისის კვლევა, ამიტომ რომ არსებული ნაშთები მიცვალებულების და გვაძლევენ ჩვენ იმის საშუალებას, რომ იქიდან ავიღოთ დნმ-ი, ავიღოთ ასევე ის ას გარკვეული ასე ვთქვათ მონაცემები, რომელთაც ჩვენ გავარკვევთ თუ რა ავანტობობები ჭირდა თქვათ გარდაცვალებამდე ამ პიროვნებას, ასე რომ ამ თვალსაზრისით მეფეების ისტორიაში რამდენიმე ისეთი ყოველდღიურობისათვის მახასიათებელი რამდენიმე საინტერესო შტრიხი გაჩნდება. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან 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 საინტერესო მიმართულებაა, რომელიც დღეს თუ არა ხვალ ყველა ვარიანტში თავის განვითარებას ხპოვებს, იმიტომ რომ სხვანაირად არ არის, სხვანაირად ვერ განვითარდება მეცნიერება და ამიტომაც ბუნებრივია მე იმედი მაქვს რომ როდესაც გამოვიკვლევთ ჩვენ გელათის საძვალეს იქ აუცილებლად მივაკვლევთ წმინდა თამარ მეფის ნესტ და აუცილებლად მის წმინდა ნაწილებს და აუცილებლად გადამოწმდება წელდობით წყაროებზე დაყრდნობით ჩვენი მედიკოსების ასე ვთქვათ ეს მოსაზრეები. ნახოთ ეს უკვე მომავლის საქმე. აი ეს იყო თამარის გარდაცვალების მიზეზ და შესახებ და აი სწორედ აი ამ დროს და ამ პერიოდიდან რა თქმა უნდა მე დავიწყე ასევე კვლევა თუ სად იყო თამარი დასაფლავებული. მე მინდა გითხრათ რომ აღნიშნული საკითხი თავის დროზე რამდენიმე ქართველმა მეცნიერმა გამოიკვლი. არის ძალიან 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 საინტერესო სტატიები, საკაზეთო სტატიები მათ შორის. გამოსულია წიგნი იოანე ლოლაშვილისა, ძალიან საინტერესო წიგნი სხვათა შორის, როგორც დავით სოსლანის ისევე თამარ მეფის აკლდამასთან დაკავშირებით. და ისე 90-იან წლებში რამდენიმე სტატია გამოქვეყნდა ჩემი იმ პერიოდის პრესაში და იქიდან დაიწყე ბუნებრივი მასალების შეგროვება ამ საკითხთან დაკავშირებით. მე რო გითხრათ რომ ძალიან ბევრი რაღაცა თქვათ ისეთი მასალა შესაკრები რომელიც ჩვენ თქვათ წარმოდგენა შექმნის შეგვიცვლის ეს ასე არ იქნება. საქმე ისაა რომ ყველაფერი თითქმის არის აი როგორც იტყვიან ღიად და არანაირი საიდუმლო ამის ქვეშ არ არის. ეს საიდუმლო გაჩენა ქართულ საზოგადოებაში და ქართულ ზეპირსიტყვიერებაში ამას თავის ახსნას სჭირდება. აი სწორედ ეს არის რომ ჩვენ უნდა დავყოთ ეს საკითხი რამდენიმე ნაწილად. პირველი, რას ყვებიან თამარის გარდაცვალებასა და დასაფლავებაზე და დასაფლავების ადგილზე მისი თანამედროვეები. Ну, ერთ ნაწილში მე მოგახსენეთ გარდაცვალების მიზეზს და შესახებ, ახლა რაც შეეხება კონკრეტულად ადგილს, რაც შეეხება, რას გვიყვებიან ჩვენ ამის შესახებ თამარის თანამედროვეები. ეს ერთი ნაწილია. მეორე ნაწილია რა
მასალა გვაქვს იმის დასადასტურებელი, რომ თამარი ნამდვილად გელაჩია, ოღონდ თამარის გარდაცვალებინა ცოტა ხნის შემდგომი წყაროები თუ არსებობს ასეთი რამ, აი ეს არის კიდევ მეორე, მოდი ასე ვთქვათ, ასე ვთქვათ, საკითხი. და მესამე თვითონ ეს ლეგენდები, რომელიც თამარის დასაფლავებას შეეხება და რატო არის ეს ლეგენდები შექმნილი და როდისაა სავარაუდოდ შექმნილი აღნიშნული ლეგენდები. ხა რა თქმა უნდა, მე ზოგადობას ვერ ავწდები ახლა. მე არ მინდა რომ თქვენ დაგღალოთ დღევანდელი თქვენი ესეთი ასე ვთქვათ, სურვილი მოისმინოთ ასეთი ღია ლექცია, არ მინდა რომ გადავაქციო რაღაც, დაგვტვირთოთ ზედმეტი ჩემი ჟაბა ასეთ, ამიტომაც მე შევეცდები მოკლედ გითხრათ სათქმელი და უფრო მეტი დრო დაუთმოთ, რა თქმა უნდა, თქვენს შეკითხვებს და თქვენს მიერ გამოხატულ ინტერეს ამ საკითხის მიმართ. მოდი ახლა მიუყვეთ თანმიმდევრობლად, რას გვიყვება თამარის თანამედროვე მემატიანე. თამარის ეპოქა აღწერილია სამ ძირთად წყაროში. ეს არის ისტორია და აზმანი შარამანდეტანი. ყველაზე უფრო ვრცელი და იმავდროულად დეტალური ნაწარმოები. მეორე ეს ნაწარმოები გახლავთ ბასილესოს მოძღვარის ცხოვრება მეფე თამარისა. და მესამე ეს არის ლაშა გიორგის დროინდელი მემატიანე, რომელსაც პირობითად ასე უწოდებთ, სადაც არის ერთი თავი თამარის ეპოქის შესახებ. ზარ მოკლე ისტორიული თხზულება მოყოლებული დავით აღმაშენებლის გარდაცვალებიდან, სადაც არის მოთხრობილი დემეტრეს ისტორია, გიორგი მესამის ისტორია, თამარის ისტორია და საკუთრივ ლაშა გიორგის ისტორია. აი ეს არის ჩვენ ის სამი წყარო, რომელიც მოგვითხრობს და გვესაუბრება, გვიყვება თამარის ეპოქაზე. ხა მოდით ნახოთ რა წერია ამ სამ წყაროში. რას გვესაუბრ, რას გვეუბნებიან ისტორიკოსები აი ამ ასვათ მოვლენის შესახებ. საქმე ის არის, რომ სამივე წყარო ქედლობაში მაქვს ისტორია და აზმანი შარავანდეთან. ბასილესოს მოძღვარი და ლაშა გიორგის მემატიანე ცალსახად სიტყვას სიტყვით ამბობს, რომ თამარი არის დასაფლავებული გელათში. მეტიც, ისტორია და აზმანი შარავანდეთანი მთელს პროცესიას ყვება. ის რომ ის გარდაიცვალა, ანუ მემხედველობაში მაქვს ასე ვთქვათ, რომ ასეთი ასე ვთქვათ, მინიშნება აქვს ისტორია და აზმანი შარავანდეთან, რომ ის გარდაიცვალა იანვარში და რომ ამ დროს არის საკმაოდ ასე ვთქვათ რთული მეტეო პირობები ქვეყანაში და სწორედ ამ პერიოდში მან ვერ მოხერხდა მისი გადასვენება გელათს და ის დროებით დაასაფლავეს და დაასვენეს სვეტის ყოველში. რამდენიმე ხნით შემდგომ იგივე ისტორიკოსი ხვდება, რომ შემდგომ ცირედი ხნის შემდგომ თამარის გვამი ამოიღესო და გადაასვენეს მამაპაპათა ასე ვთქვათ საზვალეშიო გელათშიო. ანუ მთელი ეს ხაზი ავტორს აქვს თვალნათლივ დანახული. ვინ არის ეს ავტორი? ის ავტორი, რომელიც გვიყვება ისო დამანტყობების შესახებ, ფაქტობრივად ის თვითმხილველია მთელ ამ პროცესის. ანუ მან იცის დეტალების დონეზე თამარის არა მარტო ასე ვთქვათ გარდაცვალების მიზეზები, არამედ აი ხო გეუბნები ამ პროცესს თვითონ უყურებს ამ ყველაფერს და რა თქმა უნდა მისი სიტყვები არ დავიჯეროთ, ეს იქნება ახლა აბსურდი, იმიტომ რომ ეს თამარის ისტორიკოსია და გარდა ამისა კიდე გითხავთ თანამედროვე. იგივე გეუბნება ბასილესოს მოძღვარიც. ბასილესოს მოძღვარიც ადგილ სადაც დაასაფლავეს თამარი ის უთითებს, რომ ეს არის გელათი. ლაშა გიორგის მემატიანე, რომელიც თამარის გარდაცვალებიდან სულ რაღაც 10 წლის შემდგომ წერს თავის აი ამ ასე ვთქვათ თხზულებას, ხომ? ისიც დასაფლავების ადგილს ლათ მიუთითებს გელათს. პირდაპირ ტექსტი ეს არ გვინდა ჩვენ დიდი როგორც იტყვიან კვლევა ძიება. ნებისმიერ თქვენგანე შეგუძლიათ ნებისმიერ თქვენგანს ინტერნეტის მეშვეობით ახლა მოძებნოს თქვა აკრიბოთ ისტორია და აზმანი შარავანდეთანი. ბასილესოს მოძღვარის თქვა ცხოვრება მეფე თამარისა. ლაშა გიორგის მემატიანე. იქვე მოგცემ, ეს არის ის ისტორიკოსები, რომელზედაც დაყარდნობით ჩვენ საერთოდ ისტორიკოსები წერთ საზოგადოდ თამარების ეპოქის ამბებს.
სადაც სამივე ისტორიკოსი ცალსახად როგორც გითხრათ, უყვება ამ მოვლენას. მე ძალიან საინტერესოა, რომ რაშა გიორგის მემატიანი, რომელმაც არ იცის არც ხვარაზმელების შემოსვლა, ანუ ის წერს სავარაუდოდ 1225-26 წლამდე, ანუ არ გარნისი და გარნის და ხვარაზმელებს არ ახსენებს, მისთვის საქართველო ისევ ისეთივე, ასე ვთქვათ, განთავების და სიძლიერის პიკშია, როცა ის ნაწარმოებს ეს, არსად არ ახსენებს კიდევაც სიტყვას, რაიმეს გადაკრუსონ ქვეყანაში რაიმე პრობლემები შეიქმნა, რაღაცა გართულ და, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ლაშას გარდაცვალებიდან, რომელიც გარდაიცვალა 1222 წელს, ეს ნაწარმოები დაწერილია უახლოეს პერიოდში, ან რამდენიმე წლის მანძილზე. ანუ ეს არის ის პერიოდი, დაახლოებით გაჩნდა ხა თარიღს, რომელსაც ავიღებთ ჩვენ თამარის გარდაცვალებისა, ყველაზე უკიდურეს თარიღს ავიღოთ 1213 წელი, 10 წლის თავზე იწერება ეს ნაწარმოები. ანუ რეალურად ეს ადამიანის თამარის თანამედროვეა და არსა დასამალი არ აქვს ამ ადამიანს, თუ სადმე გადაასვენეს, აიღეს, ან თქვა თუნდაც ერთ-ერთი თქვენი მეგობარი წერს, რომ იერუსალიმში გადასვენები თქვა რამდენად არისო შესაძლებელი, იერუსალიმში გადასვენება თუ უნდა გადაესვენებინა, ლაშას უნდა გადაესვენებინა, იმიტომ ესია ეს ტრადიცია, არსად ლაშას გიორგის დროინდელი მემატიანი არსად სიტყვას არ ზრავს ამასთან დაკავშირებით, პირდაპირ ხაზგასმით ამბობს, რომ თამარი გარდაიცვალა და ის დასაფლავებულია გელაც. ეს არის თანამედროვე ისტორიკოსები. სხვა წყარო ჩვენ ამასთან დაკავშირებით არ გაგვაჩნია. ქართული წყარო, ანუ ისეთი წელიწადები წყაროები, რომელიც იმსახურებს მაღალ დონეს. ხო გადავიდეთ იმ წყაროებზე, რომელიც წყაროებიც არ არის თამარის თანამედროვე, თუმცა ეხება თქვათ მის ამ დასაფლავების საკითხს, ისინი რას გვეუბნებიან. ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო წყარო ერთ-ერთი, რომელიც სავარაუდოდ თამარის გარდაცვალებიდან 60-70 წლების პერიოდის შემდგომ შეიქმნა. ეს არის დასავლეთ საქართველოს ლიხტ-იმერის მეფის დავით ნარინის მეუღლის თამარის სიგელი გელათის მონასტრისა. და ეს თამარის წირავს დედოფალი თამარი ამ შემთხვევაში, ნარინის ცოლი, წირავს გლეხებს ორ ძვირფასი საფლავზე განწესებულ მწირველთათვის. და ის წირავს გლეხებს, რომ ეს წირვები მან მუდმივად ასე ვთქვათ ჩაატარონ ამ ორ ძვირფასი ასე ვთქვათ ადამიანის საფლავზე. ვინ არის ეს ადამიანები? ეს არის დავით აღმაშენებელი, რომლის საფლავის მწირველად განწესებულს მათ მის შესანახად ფაქტობრივად და ფინანსურ მხარდასაჭერად გლეხებს სწინავს დედოფალი, და მეორე ეს არის თამარ მეფის საფლავის მწირველი. ანუ მე მისთქვა მინდა, რომ ერთი და მეორე შემთხვევაშიც ჩვენ მშვენივრად ვიცით, თუ სად არის თამარი დასაფლავებული. ჩვენ მშვენივრად ვიცით, როგორც ერთ, ასევე მეორე შემთხვევაში, რომ ორივე ეს აგელაჩი გამომდინარე იქიდან, რომ თუ არ იქნებოდა საფლავი, არც მწირველი არ უნდა ყოლოდა იმ საფლავს, ხო? საფლავის მწირველებზე ახსოვა. ანუ არის სპეციალური, თქვა, ეკოდერი, ანუ რაღაც სივრცე, სადაც აუცილებლად ჩატარებული იყო წირვა მათი სულის საოხად. ეს არის თამარის გარდაცვალებიდან თითქმის 60 წლის შემდგომი, სულ მცირე 60 წლის შემდგომი, ასე ვთქვათ, სიგელი. იგივე ტრადიცია, რომ თამარი არის დასაფლავებული გელაჩში, შენახულია გვიან შუა საუკუნეების იმერეთის სამეფოში ჩამოსული, თქვათ, ელჩებისათვის მოთხრობილ ამბებში, რომელ ადგილზე იქ ჩასულ, თქვათ, ელჩებს იმერელი დიდებულები ამას ჩვეულებრივად უყვებიან, რომ იქ არის, ასე ვთქვათ, წმინდა თამარის საძვალე გელაჩში. არსად არავის არ აქვს სურვილიც კი, რომ რაღაცა გაასაიდუმლოს, ან სადღაც დამალოს ეს მეფის საფლავი და ასე შემდეგ უნდა შემიჩნევა. მესამე საკითხი, რომელსაც მე გითხართ აუცილებლად უნდა გამამახვილოთ ჩვენ ყურადღება, ეს გახლავთ და სულ დაწყარს ოდნეობით თვალით შევხედოთ ამას. ეს არის ის ლეგენდები, რომელიც თამარის საფლავის გასაიდუმლოება შეეხება. საქმე ის არის, რომ ყველა ამ ლეგენდაში
ну, დაახლოებით პროცენტობაც უნდა რთული ახლა უნებლებია, მაგრამ უმრავლეს ამ ლეგენდაში თუ არის რომელიმე პერსონაჟი გამოყვანილი, რომელიც აი ცდილობს თამარის საფლავის შეურაცხყოფას და ამიტომაც ქართველები თამარის ამ თვათ დიდებული მეფის საფლავს ასაიდუმლოებენ, აი ესეთი პერსონაჟი თითქმის ყველა არის გვიან შუა საუკუნეების პერსონაჟები. ეს არის თქვათ ოსმალთა ხონდკარი, ეს არის შაჰ-თამაზი, შაჰ-აბაზი. ანუ ფაქტობრივად ის ადამიანები, რომლებსაც არანაირი კავშირი თამარის ეპოქასთან არ ჰქონდა. არც ერთ ლეგენდაში არ არის მოხსენებული არც ერთი პიროვნება, რომელიც მეტნაკლებად იყოს დაკავშირებული თამარის ეპოქის სიახლოვეს. არც ერთ ლეგენდაში მონღოლი ნახსენები არ არის, ხვარაზმელი ნახსენები არ არის. ყველგან არის გვიან შუა საუკუნეების პერსონაჟები. ეს არის ძალიან თვალში საცემი. საქმე ის არის, რომ ეს ლეგენდები ესე იგი წარმოიშვა მაშინ, როდესაც გარემო პირობებში არც მონღოლი არ იცოდა არავინ უკვე და არც ხვარაზმელი არავინ არ იცოდა. ეს არის ძალიან ნათელი მაგალითი იმისა, რომ რაღაცა ისეთი მოხდა გვიან შუა საუკუნეებში, რომელმაც გარკვეულწილად დააჩქარა აი ამ ლეგენდების, ასე ვთქვათ, წარმოშობაც და საზოგადოებაში და ხალხში ისი გავრცელება. ახლა მოდი ვთქვათ, ამ მეორეს ხრივ, რამ შეიძლება და რას შეიძლება უფრო სწორედ მიეცა საბაბი იმისა, რომ ესეთი ლეგენდები ხალხში გავრცელებული. მე მაქვს შემი მოსაზრება მასთან დაკავშირებით, ახლა რამდენად მართალია ეს უკვე, რა თქმა უნდა, ბუნებრივია დისპუტის საგანია, ეს ჰიპოთეზის დონეზე შესაძლებელია რომ არსებობდეს. საქმე ის არის, რომ მე-16 საუკუნის დასაწყისში, ეს არის 1510 წელი, ზუსტად იმ პერიოდში სანამ გამეფდება დასავლეთ საქართველოში, იმერეთში სანამ გამეფდება იმერთა მეფე ბაგრატ მესამე, ერთ-ერთი ყველაზე დიდი მონარქი იმერეთში, მისი მამის ალექსანდრეს პერიოდში, ის აღმოსავლეთ საქართველოში იყო იმ დროს სალაშქროდ, დასავლეთ საქართველოს შეესწირა ოსმალები. სადაშორის შემდგომში ეს ამ ლაშქრობის მოთავე სულთანიც გახდა. აი ამ ლაშქრობის დროს ოსმალებმა აიღეს ქუთაისი, გადაწვეს ქუთაისი, ეს იყო მარბიელი ლაშქრობა, და აიღეს გელათი. ფაქტობრივად დაარსების შემდგომ, გელათის მონასტრის დაარსებიდან, დავით აღმაშენებლის ეპოქიდან მოყოლებული, აი ამ შემოსევამდე გელათის მონასტრები არავის არ აუოხრებია. ეს იყო სამეფო მონასტერი, საკმაოდ ძვირფასი, ასე ვთქვათ, შეწირულობებით ცნობილი მონასტერი და ბუნებრივია აი ამ ლაშქრობის დროს ბერები, რომლებიც ძალიან ხალხმრავალ ასე ვთქვათ, ბერმრავალ მონასტრად ითვლებოდა, მოდი ასე ვთქვათ, საკმაოდ დიდარი იყო ერთის მხრივ მატერიალურად გელათის მონასტერი, როგორც სამეფო მონასტერი, და მეორეს მხრივ, რა თქმა უნდა, რაოდენობრივად იქ საკმაოდ ბევრი ბერი მოღვაწეობდა. ამიტომაც ეს ბერები შეეცდებოდნენ ბუნებრივად საკმაოდ მოკლე პერიოდში, ვინაიდან აქ ხელის გულივით ჩანს, თქვენ იცით, ქუთაისი გელათიდან, და აინახეს და ხედავდნენ რამ, რომ იწვის დასავლეთ საქართველოს პოლიტიკური ცენტრი, ბუნებრივად ისინი შეეცდებოდნენ, რომ რაც შეიძლება მალე მოეხდინათ აი ამ ძვირფასეული და ძვირფასი ნივთების გადამოალვა ერთი შემთხვევით და ერთი, ასე ვთქვათ, მხრივ, და მეორე მხრივ ბუნებრივია მათი მთავარი საზრუნავი იქნებოდა იმ წმინდა ნაწილების დაფარვა მტრისაგან, რომელიც მონასტერში ინახებოდა. აი სწორედ ამ დროს უნდა მომხდარიყო თამარისა და დავით აღმაშენებლის წმინდა ნაწილების სამობრძანება იმ საძვალიდან, იმ ადგილიდან, სადაც ისინი იყვნენ დასაფლავებული, ერთი კარიბჭეში არსებულ საფლავთან, რომელსაც დღესაც შეგიძლიათ თქვენ მიხვიდეთ და ნახოთ, და მეორე, ეს იყო ეგრეთ წოდებული თამარის ეკვდერი სამხრეთ მინაშენში, გელათის მონასტრისა, სადაც იყო დასაფლავებული, როგორც ჩანს, თავიდანვე თამარი. აიქიდან ეს წმინდა ნაწილები ამოასვენეს და ისინი გადამალეს. შემდგომ ბაგრატ მესამე იმერთა მეფემ აი ამ ლაშქრობის
შემდგომ ოსმალებმა უკან დაიხიეს ბაგრატ მესამის იმერთამეფის დროს ოსმალთა სხვა ლაშქრობა დასავლეთ საქართველოში ესეთი მასშტაბური ლაშქრობები ლაშქრობას დასავლეთ საქართველოში უკვე აღარ განხორციელებულა მეტიც მოშენდა დასავლეთ საქართველოს თვითონ ბაგრატ მესამე იმერთამეფე გადავიდა შეტევაზე მან შემოიერთა მთელი სამხრეთ საქართველო ერთი პერიოდი შეძლო ჯაყელების დამორჩილება და სამხრეთ საქართველოს დამორჩილება მთლიანად შეიერთა სამცხე და თქვენ იცით რომ ორთისის ციხეც აიყო და მეტიც დაამარცხა ოსმალები და ასე ვთქვათ სამხრეთ საქართველოზე გარკვეული წლების მანძილზე თავისი კონტროლის დაწესა. მეტიც ბაგრატ მესამე იმერთამეფე ითვლება გელათის მეორე დაღმშენებლად, ასე ისტორიაში შესული, პირველი აღმშენებელი დავითი, ბაგრატი მეორე დაღმშენებლად არის მონათლული, ასე რომ ამ დროს, რა თქმა უნდა, გელათი კლავ განაახლეს, ხელახლა მოიხატა კიდევაც აი სწორედ ის ფრესკა, რომელიც ფრესკაზეც არის დავით აღმაშენებელი გამოსახული, ფიქრობენ, რომ მე-16 საუკუნეში უნდა შესრულებულიყო ეს ფრესკა, დავითის გვერდზე არსებული სამეფო ოჯახი, სწორედ ბაგრატ იმერთამეფის შთამომავლები არიან, ასე რომ ამ თვალსაზრისით მთლიანობაში ეს ასვათ მონასტერი ხელახლა იქნა აღდგენილი სწორედ ბაგრატ მესამე იმერთამეფის დროს. რა თქმა უნდა, მე ფიქრობ, რომ ამ დროს წმინდა ნაწილები, რომელიც თავის დროზე ჰქონდათ გადამალული, ისევ დაბრუნდა ტაძარში. დაბრუნდა, ოღონდ როგორც წმინდანებს შეეფერებათ, მათი სამუდამო განსასვენებელი გახდა თვითონ მონასტრის ტრაპეზი ან მონასტრის ასე ვთქვათ, საკურთხეველი. თქვენიც საკურთხეველი საკმაოდ დიდი ასე ვთქვათ, ადგილი ითვლება, ეს არის თვითონ საკურთხე ის ადგილი, სადაც ცენტრალური ადგილი, სადაც ტრაპეზის ქვა დაბრძანებული, ასევე სადიაკვნე და სამკვეთლო, სადიაკვნე მარჯვნივ და სამკვეთლო მარცხნივ და ასევე ამბიონის ნაწილი, ამბიონიც. ეს მთლიანობაში არის მონასტრის ყველაზე ესეთი მისტერიული ადგილი ქრისტიანულ ტაძარში. ასე რომ აი ამ ადგილზე, როგორც ყველა სხვა წმინდანი, ამ ადგილზე იქნა გადასვენებული ჩემის აზრით, ჩემის მოსაზრებით თამარ მეფე. ამიტომაცა რომ საბოლოოდ მოსახლეობაში აი ეს იდეა აი ამ იდეამ გარკვეულად გაიდგა ფესვები თამარის საფლავის დაკარგვასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ თამარის ეპოქა მაინც სხვა ასოციაციებს იწვევდა ქართველი კაცის აზროვნებაში, მენტალობაში, იმიტომ რომ ეს იყო რაღაცა ძალიან დიდი სიდიადიდან ფაქტობრივად დაცემა და აი როგორც ქართველი წერალი იტყვის, აი მძელი ღამის დასწება, რომელიც არადა არ დამთავრდა მთელი გვიანი შუა საუკუნეების მანძილზე. ეს ძალიან სერიოზული დარტყმა იყო ქართულ ეთნოფსიქიკაზე, იმიტომ რომ ფაქტობრივად ქვეყანა, რომელიც მართავდა არამხოლოდ კავკასიას, არამედ მახლობედა აღმოსავლეთსა, საკმაოდ დიდ სივრცეზე ითვლებოდა ერთ-ერთ უძლიერეს მონარქიად, უცებ ეს სახელმწიფო იქცა ჯერ მტრების საზიზგნად და შემდგომ თვითონ საკუთრივ ქართველების ერთმანეთისადმი, ასე ვთქვათ, ერთმანეთის დაპირისპირების არეალად. ამ რა თქმა უნდა, ამ დროს თითოეული ქართული სამეფო, ეს იქნებოდა დასავლეთ საქართველოში არსებული პოლიტიკური ერთეულები, სამხრეთში და აღმოსავლეთში, ყოველთვის ეს ერთეულები მისტიოდნენ და გარკვეულწილად ცდილობდნენ თავი გაეტოლებინათ ან ყოველ შემთხვევაში წარმოედგინათ, რომ აი იმ დიდი საქართველოს ნაწილი იყო. ასე რომ ამ თვალსაზრისით თამარი ამ დიდი საქართველოს სიმბოლოდ იყო ქცეული. დავითი არა, თამარი, აი სადაც და ეს ხალხურ გადმოცემებში ძალიან კარგად ჩანს, დავითსა და თამარს შორის ძალიან დიდი ასე ვთქვათ სარიყოს ასე ვთქვათ პერიოდი გასული, მაგრამ ქართულ სიტყვერებაში რომ ვთქვათ სიტყვერებას ჩახედოთ, თქვენ ნახავთ რომ დავითზე თუ არის რამდენიმე ხელზე ჩამოსათვლელი ლეგენდა, მაშინ როცა თამარის შესახებ არის საკმაოდ ბევრი თქმულება დაცული. ეს ლოგიკურიცაა, იმიტომ რომ თამარის მეფობით ეპოქა დასრულდა და ამას ქართველი ადამიანი ყოველთვის ძალიან განიცდიდა.
და ბუნებრივია თამარის საფლავი აი ამ შემთხვევაში გახდა ძალიან მისტერიული ობიექტი. არა მარტო ქვეყანა დავკარგეთ, არა მარტო ქვეყანა გასაიდუმლა და არამედ იმავდროულად თვით აი ამ დიდი მეფის საფლავიც დაიკარგაო. რა თქმა უნდა, ამას გარკულმა საფუძველმა შეუწყო ხელი და ეს მოგახსენეთ რამაც, აი მოს ოსმალთა ის ცნობილი ლაშქრობამ და ამან ბოლოს მიიღო ის სახე, სახეც ნებისმიერ ჩვენგანს აქვს და ფაქტობრივად აქვს აი თითოეულ ადამიანში ზის ეს მომენტი და რეალურად რა გამოდის, რომ ჩვენ ხელთა გვაქვს ისტორიული წყაროები, მართლაც ესეთი შეიძლება ითქვას ისტორიული წყაროები, რომლებიც პირდაპირ თვალნათლივ გიყვებიან და გეუბნებიან რაც იყო და რაც მოხდა, მაგრამ მიუხედავად ამისა ჩვენ მაინც ჩვენი ლეგენდებისა და ასე ვთქვათ, ზღაპრების ტყვეობაში ვართ. და რატო? იმიტომ რომ იმდენად დიდია გავლენა ქართველ კაცზე აი ამ ზეპირ სიტყვიერებისაც და აი ამ ასე ფაქტისაც, რომ ლეგენდარული აი ეს მეფე მისი საბლავი არ შეიძლება რომ იმას ცოდნოდა. რაღაცა გარკვეულად აი ეს მისტერია დღემდე მოყვება და ძალიან ბევრს როცა ჩვენ უნევით ხოლმე ვაქვს ესეთი თქვა დიალოგი სხვადასხვა ჩემს ასე ვთქვათ კოლეგასთან, არა ანუ კოლეგებთან თუნდაც დღეს ვთქვათ სამეცნიერო ფონდში, ძალიან ბევრს უკვირს, რომ როგორ კაცო თამარ საფლავი ცნობილია, აბა იქ რაღაცა ცხრა კუბო, იქ რაღაცა ვთქვათ ვიღაცემა ხარაკირი გაიკეთეს, ვიღაცები ქვეყნე გადაიხვეწნენ და წავიდნენ, რომ თამარ საფლავი არავის არ ეპოვნა მათ მიერ დასაფლავებულ თამარს. აი ეს ლეგენდები ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ეს ლეგენდები არანაირ საფუძველს საფუძველზე არ არის ეს დაფუძნებული. მე მოგახსენეთ კიდევაც რეალურად რას გვეყვება ისტორია, რას გვეყვება ძენლობი წყაროები, მაგრამ ამ ლეგენდების წარმოშობასაც გარკვეული რაღაცა ბიძგი ბუნებრივია მისა იმ მოვლენებმა, რაც მე შუა საუკუნეებში დასავლეთ საქართველოში განხორციელდა. რეალურად თამარ საფლავი გადამალეს, რეალურად მოდას ვიტყოდით, ჭალებშიც და ეს საფლავი გადამალეს არც მეტი არც ნაკლები თვითონ საკუთრივ გელაჩში და როგორც წმინდანი ის ბუნებრივია იქნა გადასაფლავებული საკურთხეველში. ნახოთ ამ შემთხვევაშიც არქეოლოგიური გათხრები აუცილებლად განსახორციელებელია, აუცილებლად მომავალი საქმეა და თუ ეს ჰიპოთეზა დადასტურდა ბუნებრივია ძალიან სასიამოვნოც იქნება. მე მთვლი რომ თამარ საფლავი უნდა და არა მარტო თამარ საფლავი, არამედ გელათის აკროპოლისი უნდა გელათის ნეკროპოლი უბრალოდ უნდა გაითხაროს. აუცილებელია. ეს აუცილებელია საერთოდ საზოგადოდ ქართველებისათვის, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ჩვენ პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ გელათის საძვალეში ჩვენ ვიცით რამდენიმე მეფის საფლავი, ნუ ათეულობით მეფის საფლავი, რომ უბრალოდ ვიცით რომ ისინი არიან დასაფლავებული, მაგრამ კონკრეტულად სად არის მათი თვალ საფლავი არ ვიცით. ყველა ერთიანი საქართველოს მეფე ბაგრატის, ბაგრატ მესამის, გიორგის, ანუ მე მშხედულობში მაგ დავითამდე მეფეების, აი გიორგი თქვენ წარმოინდეთ, გიორგი მეორე არ ვიცით ზუსტად სალსაღად, ბაგრატის, გიორგი პირველის და ბაგრატ მეოთხის გარდა. აი გიორგი დამოყალიბდა, ხო? ყველა ერთიან საქართველოს მეფე თითქმის ყველა არის დასაფლავებული გელათში, მაგრამ კონკრეტულად სად? ეს ჩვენ არ ვიცით. ისე როგორც შეიძლება ითქვას, რომ ზუსტად არ ვიცით სად არის დასაფლავებული იგივე იმერეთის მეფეები. ჩვენ გვაქვს რამდენიმე ფრესკა, სავარაუდოდ ვიცით, რომ აი ამ ეკვდერში უნდა იყოს მათი საძვალე, მაგრამ კონკრეტულად ასე ვთქვათ, სად, ესეც არის კითხვის ქვეშ. და ასე რომ ამ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, კომპლექსური არქეოლოგიური კვლევა გელათისა აუცილებლად განსახორციელებელია. ეს იყო ჩაფიქრებული თავის დროზე, ეს იყო იდეა, რომელიც უნდა განეხორციელებინა თავის დროზე ექვთიმე თაყაიშვილს. მან ეს გააკეთა, გადადგანა ბიჭი 1920 წელს მან მოიპოვა უფლება, რომ ეწარმოებინა გათხრები გელათში და მან აწარმოა ერთი სეზონი, რამდენიმე დღე გათხრები ის სწორედ იმ ეკუდერში, რომელიც ტრადიციულად ითვლებოდა თამარ მეფის ეკუდერად და ითვლებოდა და თვლიდნენ, რომ აქ უნდა ყოფილიყო თამარი დასაფლავებული, იმ ის საფლავის ქვა
ყოველ თამარობის დღესასწაულზე იმ საფლავის ქვას წევდნენ და ასე ვთქვათ იქ ლოცვას ატარებდნენ ხოლმე. ეს ტრადიცია გელათში არსებობდა წლები და საუკუნეების მანძილზე. იქ აწარმოა ეხუთიმე თაყაიშვილმა, მაგრამ იქ ვერაფერი ვერ იპოვა. იმიტომ როგორც გითხრათ, გადასვლებული იყო. ასე რომ ამ თვალსაზრისით საქმე ჯერ კიდევ წინა და ნახოთ მომავალი გვიჩვენებს. მნიშვნელობა რა აქვს? აი ამ დიდი კომპლექსური შესწავლის დროს, როდესაც ჩვენ საძვალეს შევისწავლეთ გელათისას, მნიშვნელობა აქვს თამარის საფლავი აღმოჩნდება, არ აღმოჩნდება. იქ არის ძალიან ბევრი, როგორც მოგახსენეთ, მეფეთა საფლავები და თუნდაც მათი შესწავლა. ეს იქნება ჩვენი მეცნიერებისათვის ძალიან დიდი წინ გადანაბიჯი და იმდენ ინფორმაციას შევიძენთ ჩვენ, რომ შესაძლებელია ბევრი რამ შეიცვალოს ჩვენი წარმოდგენა ამა თუ იმ მეფის ცხოვრების შესახებ. აი ეს იყო მოკლედ, მე ამინდო თქვენ ახლა ძალიან გადაგღალოთ, დაახლოებით ერთი ლექციის დროში ჩავეტიე და მე გისმენთ ჩემი, ასე ვთქვათ, მე დიდი ყურადღებით მოუსვლო თქვენ შეკითხვებს და ძალიან დიდი მადლობა ბატონო ჯაბა. ამ მიმართულებით უკვე თქვენი კომპენსაცია. კი ბატონო, გისმენთ. ბატონ გიორგის გონა ხელი აწეული, მე მგონია, თუ და მე გაქრა გიორგის. ხო, არა, გისმენთ ბატონო ჯაბა, უბრალოდ მესიჯის გამოგზავნა მინდოდა. ერთი რაღაცაში მართლა გეთანხმები ხა თავიდან ბოლომდე გესმედით, რომ ძალიან რაღაცა ისე არ გვინდა თამარის საფლავი ვიცოდეთ, რომ ზოგჯერ ჯობია საერთოდ არ ვიცოდეთ. ხშირად ექსკურსიაზე ეს კითხვა დაუსვიათ. არა, თამარ მეფის საფლავი საიდ უნდა, ეს არ უნდა ვიცოდეთ. აი როგორ რეაქციას მოგცემს ამის ბოლომდე გამოკვლევა? თქვენ ამბობთ, რომ არქეოლოგიური გათხრები საჭიროა ხო თამარის საფლავზე? ალო. ძალიან გიორგი, მე ერთი ვიცი ბიბლიური ცნობილი ასე ვთქვათ, ნათქვამია, ხო? რომ ყველაფერი უნდა გამჟღავნდეს. ხო, არ არსებობს დაფარულიაც არ გამჟღავნდეს. რა თქმა უნდა. არ არის დაფარულიაც არა გამჟღავნდეს, ხო? ყველაფერი უნდა გამჟღავნდეს, იმიტომ რომ მართლაც არ არის დაფარულიაც არა გამჟღავნდეს. ეს არის ის რისთვისაც თვითონ ჩვენი დარგის სპეციალისტები არიან მოწოდებულნი. მე არავარ მომხრე იმისა, რომ ვინმე რაღაცა დაფაროს. ეს არის თუ ადამიანის წმენა აქვს, აჰა, ასამს ვთქვათ მერტის, ის თუ ცოდვას ვინმე ჩადიოდა წინა პერიოდში, მას იქ მოეკითხა უკვე და ჩვენაგა უფლება გვაქვს, რომ ამის შესახებ არ სამე დავმალოთ. ან რატო უნდა დავმალოთ? ბატონო ჯაბა, ერთი ფაქტორი რა. დიდი ხანია თქვენ ეს საკითხი გაწუხებთ, ადრე გვისაუბრე ამაზე და თუ თქვენ გქონიათ სასულიერო პირებთან, მაღალი იერარქიის სასულიერო პირებთან ამაზე კონკრეტული პასუხი მიღებული. მე მქონდა შეხვედრა, როცა გამოვიდა ჩემი პატარა წიგნი თავის დროზე, მე მქონდა შეხვედრა მის უწმინდესობასთან, მე მას წიგნი წარუდგინე საჩუქრად და მაშინ მქონდა ჩვენ ამაზე ძალიან მოკლე საუბარი, შეიძლება რაღაცა წუთების თემა იყო, არ იყო ეს განსჯის საგანი და მას ჰქონდა თავისი პოზიცია მის უწმინდესობას იმასთან დაკავშირებით, რომ მაინც საფლავების ხლება და საფლავების ვთქვათ გათხრა მაინც და მაინც არ არის სასურველი. ეს იყო პოზიცია. თუმცა გაჩენ ჩვენ საიდან მიუდგებით? თავის დროზე როცა ექვთიმე თაყაიშვილი მივიდა გელათში, მას ჰქონდა იმ სხვადასხვის გაინათელი ინდროინდელი ეპისკოპოსის ნებართვა, რომელიც შემდგომ ჩვენ მართლმადიდებელი ეკლესიის მიერ წმინდანად იქნა შერაცხილი. მისი ნებართვაც ჰქონდა უნივერსიტეტის ნებართვა, ჰქონდა ნებართვა საისტორიო საზოგადოებისა და დაიწყო გათხრა, მაგრამ ხელი შეუშალა სხვადასხვის ადგილობრივმა სასულიერო პირებმა, რომლებმაც მას განძის ძიება. ეს საკითხი მნიშვნელოვანია დღეს. ხო, და აქედან გამომდინარე ეს ციტრარი, ეს არის რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს ნება. ეს არ შეიძლება იყოს ცალსახად ასვათ განკერძვებით ერის საქმე. ეს უნდა იყოს ერთად ეკლესიამ და ბუნებრივია ერმა, ერის კაცებმა, მკვლევარებმა, მეცნიერებმა ერთად უნდა დაიწყონ ამაზე ფიქრი და როცა ამის დრო მოვა, ნუ არაფერს ნუ დავაჩქარდ, მოვა ამის დრო. ეს არის ჩვეულებრივი პროცესი.
ამას მარტ არ გეგონოთ თქვენ რომ საქართველოსი განიცდიან ესე არგორა დასავლეთ ევროპაში აიღეთ რა ესე არ არის ნებისმიერი მეფისაბლავი არავინ არ მისულა და ესე პირდაპირ არ გაუღია და ესე არ ხდება ამას აქვს თავისი დრო ამას აქვს თავისი ასე ვთქვათ თავისი პერიოდი და როზან ემის ამის ჟამი მოვა ეს დადგება ეს საკითხი მე ხედულობაში მაგრა ჩვენა დავსვათ საკითხი ერთის მხრივ და მე ვთვლი რომ ამ თვალსაზრისით აუცილებელია რომ მოიძებნოს მივდივართ ჩვენ გელაჩში და გვინდა რომ ჩვენს მომავალ თაობას აი და თქვენ აი თვითონ თქვენგანი რომლებიც დღეს ახლა აქ ესწრებით აი ამ საჯარო ლექციას ხო გინდათ რომ ვიცოდეთ სადაა დასაფლავებული მაგალითად დემეტრე პირველი რომელიც ასევე წმინდანათა შერაცხილი ან გიორგი მესამე თამარის მამა ხო მე არ ამობ თამარზე ან ლაშა გიორგი ო არის ახლა ადამიანები რომლებსაც ლაშა გიორგი ძალიან მოსწონთ როგორც მონარქი მე მყავდა მე როცა ლექციები მქონდა ხოლმე ასე ვთქვათ აუდიტორიაში და ყვებოდი ლაშას ეპოქაზე ლაშა ნაწილში იწევდა გარკვეულ კრიტიკას მაგრამ ძალიან ბევრისთვის ის იყო ძალიან ვთქვათ მიმზიდველი მონარქი თავისი თავისუფალი აზროვნებიდან გამომდინარე. უნდა ამ ადამიანებმა ნახონ თქო ეს საფლავი არ ვიცით. არ ვიცით სად არის ეს ადამიანები დასაფლავებული. და ეს გაცილებით უფრო რთულ პრობლემას ქმნის. კი, ვინმე შეიძლება ეკითხოს რა მნიშვნელობა აქვს ვიცით, არ ვიცით, ხო რას შეცვლით? არა, შესწავლას ერთის მხრივ არის შესწავლის თვალსაზრისით. მეორე წერტი რატომ არა? რატომ აიცოდეს მომავალმა თაობა რომ აი ახლა შენი მონარქი. რა ის უფრო კარგი გასაგონია რომ შენი ქართველი მონარქების რეალურად ხოლმე მხოლოდ ხელზე ჩამოთვლი მონარქების კონკრეტული საფლავი რომ იცი? დანარჩენი მონარქები უბრალოდ ვიცით რა ეხა დასაფლავებული გელაჩში, შვედეთის ხოველში, ალავერტში, საათ კონკრეტულად. ეს უფრო არ არის ასე ვთქვათ სირცხვილი ის წინაშე რომ შენ თვითონ კარგავ ამ ყველაფერს და დაკარგული გაქვს? ო აი ეს არის სწორედ მე ვფიქრობ რომ უნდა იქნეს კომპლექსური კვლევა ჩატარებული. მაგრამ კიდევ აღარ მე ჩემი პოზიცია იყო არის და მომავალშიც იქნება რომ ეს უნდა ჩატარდეს აუცილებლად ო ყველა მხარეს ერთობლივი შეთანხმებით. აქ უნდა იყოს აუცილებლად ეკლესია წარმოდგენილი, უნდა იყოს რა თქმა უნდა სამეცნიერო ნაწილი წარმოდგენილი და ეს უნდა იყოს ერთიანი კომპლექსური მიდგომა, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ მეცნიერება, ცოტა უფრო რთულადაა საქმე ჩვენი ეთნოფსიქოლოგიის და რა თქმა უნდა ჩვენი პირდაპირ ასე ვთქვათ და ძალიან დიდი ნაწილი ჩვენი მოსახლეობის სულიერებასაც შეეხება და ჩვენ უნდა პატივი ვცეთ აი ამ საკითხს. ისმენთ აბა თუ ვინმე საქმეს. ბატონო ჯაბა, ანუ ამ დრომდე უკვე მარტერდება არქეოლოგიური გათხრები, რამე ხელის შემშველი ფაქტორები არსებობს? ვერ გეტყვით, იცით რა არის? არაფერი ხელის შემშველი, როგორც ასეთი არ უნდა არსებობდეს, მანდ სიტუაცია გვაქვს ასეთი, რომ გელათის მონასტრის იატაკი არის რამდენიმე, ვთქვათ, 10 სანტიმეტრით აწეული, ძველი იატაკი აქვემოთაა. თუმცა იქ არ მომხდარა ხო გეუბნებით აი ეს არის მოსაღსაგები ეს იატაკი და მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ რომ ჩავიდეთ ქვემოთ როგორც იტყვიან და უკვე მეორე შესაძლებელია გამოჩდეს კიდევაც ეს აკლდამები აი შვედეთის ხოველში იყო რამდენიმე ადგილზე როდესაც იატაკი შეიცვალა იქ იყო აი ესეთი მცდელობა და გამოჩნდა რომ ამას გარკვეული მეტრის ქვემოთ მართალია კი 19 საუკუნის და 19 საუკუნეში გარდაცვლილი ბაგრატიონების მაგრამ იქ გამოჩნდა რამდენიმე ბაგრატიონის საფლავი ასე რომ ამ თვალსაზრისით გელაჩის თითქმის იგივე შეიძლება იყოს ჩვენ არ ვიცით რა ხდება იმ იატაკის ქვეშ და ზუსტი წარმოდგენა სამწუხაროდ ჩვენ არ გვაქვს მაჩოლზეც საბჭოთა პერიოდში არ ყოფილა ესეთი კომპლექსური გათხრები აი ამ ტერიტორიაზე იყო მხოლოდ გამაგრებითი და იყო მხოლოდ ასე ვთქვათ მოპირკეთებითი სამუშაოები იატაკზე. რა შეიძლება სხვა სამუშაოები იქ არ ჩატარებულა. ანუ ჩვენ არ ვიცით ქვემოთ რა არის. ამიტომაც არ რომ რა თქმა უნდა ეს აუცილებელია. კიდევ ამობ რომ საკმაოდ რთულია, ადვილი არ არის, მაგრამ გასახორციელებელი. ბატონო ჯობა.
დიდი მადლობა ასეთი კარგი ლექციისთვის და ესეთი კითხვა გამიჩნდა. როგორ ფიქრობთ თქვენ, რა არის მიზეზი იმისა, რომ ამდენი მეფის საფლავი ჩვენთვის ცნობილი არ არის? კი ბატონო, მესმის რომ თქვათ არის ვერსია, რომ გადამალეს, რადგან მტრებს არ წაებილწათ და ხალხს არ წაებილწა, მაგრამ კარგი, თამარის როგორც ქალის, ქალი მეფის საფლავი არ წაებილწათ რა, სხვა მეფეების საფლავებისაც ეშინოდათ წინასწარ, რომ თქვათ არ წაბილწონ რაღაც მაგდაგვარი, რა არის მიზეზი იმისა, რომ არ ვიცით? კი ბატონო, საზოგადოდ რა არის ჩვენი საისტორიო მეხსიერება, ძალიან მწირია. ძალიან მწირია იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ გვაქვს ზოგადი თხზულებები, ხო? მაგრამ არ გვაქვს კონკრეტულ მეფეზე კონკრეტულად დაწერილი თხზულება. გარდა აი ჯვანშერიანის, ვახტან გორგასლის ცხოვრება და თამარისა და დავითის ისტორიკოსები შეიძლება ჩავთვალოთ. დანარჩენ მეფეებზე ფაქტობრივად ჩვენ ასეთი კონკრეტული თხზულებები არ აქვს. არადა ესეთი თხზულებები აუცილებლად იარსებებდა. მარტო ჟამთა აღწერელი თავის თხზულების წერისას მოიხსენიებს რამდენიმე საისტორიო თხზულებას, რომელიც თხზულებას დღეს არის დაკარგული. აი ის ეკამათება, მეტიც ჟამთა აღწერელი ეკამათება მაგალითად რამდენიმე ისტორიკოს, რომელიცო წერსო, ამბობს ის, რომ დავით ნარინია, დავით ულუო, რომ დანიშნაო ყაენმო, ისინიო ისე იყვნენო დანიშნულიო, რომ დავით ულუო უფრო ასე ვთქვათ ზემჯდომი იყოვო, ანუ უფრო უპირატესი უფლებებით იყო აღჭურვილიო. ესო მე არ შემიწყნარებიაო, იმიტომ რომ და არ შევიწყნარებო ამ ისტორიკოსების ნათქვამსო, ვინაიდანო მე ჩემი თვალით მაგონ ანახიო სიგელებიო, სადაც ორივე ხელს აწერს. მაგრამ მე რატო გეუნებით ამას? ჩვენ არ გვაქვს წყაროები. ჩვენ გვაქვს მაგალითად თამარის ისტორიკოსის მონათხრობი, მოგიყევით ზეპა, პირდაპირყვება კონკრეტულად სადასაფლავის ოდის გარდაიცვალა. სხვა ისტორიკოსებზე და სხვა პერსონებზე ჩვენ სამწუხაროდ ესეთი ინფორმაცია არ გვაქვს, იმიტომ რომ დაიკარგა და ამიტომაც არ რომ ეს ყველაფერი საერთოდ ჩვენი ისტორიული მეხსენებიდან არის ამოშლილი. ჩვენ მაგალითად ერეკლე მეორე გარდაიცვალა, კი საკმაოდ ცნობილი ქარკახეთის მეფე და მისი გარდაცვალებისათვის სპეციალურად შედგენილი იქნა ერთგვარი, ასე ვთქვათ, განგება, სპეციალური დოკუმენტი, სადაც იყო მითითებული თუ როგორ უნდა დაესაფლავებინათ ერეკლე. გაგეკითხებით, როგორ ესეთი დოკუმენტი არ არსებობდა სხვა მეფეებთან დაკავშირებით? დაიკარგა ჩვენ და სამწუხაროდ ის ჩვენი არქეები არის მთლიანად განადგურებული, დამწვარი. ბუნებრივია ეს ყველაფერი უკვე გონია ჩვენ, რომ ჩვენ ის უკვე არ ვიცით სადაა დასაფლავება. არა, ესეთ ჩანაწერები იარსებებდა. ეს არის ერთი მხარე. მეორე მხარე, ახლა ამის ფონზე არ შემიძლია თქვა, რომ ცოტა ჩვენი გურგილობაც არის. მაგალითად გეტყვით რა, კი ამას ხსნი იმით, რომ ისტორია, მაგალითად ისტორია, საქართველოს ისტორიის წერა მენტალურად ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. ყველას ეგონა, რომ ეს უნდა დაწერილიყო ქართლის მეფეთა კარზე. თქვენ წარმოგიდგენთ, კახეთის სამეფო არსებობს, ხო? რეალური მოცემულობა იყო, ხო, კახეთის სამეფო. თხზულება არ არის არც ერთი, სადაც კახეთის სამეფოს ისტორია მოთხრობილი. იმერთის სამეფო მე-16 საუკუნის დასაწყისიდან, უფრო ადრე, მე-15-ის მიწურულიდან, მაგრამ მე თვათ სიტყვაზე მიჯნიდან, მე-15-ე, მე-16-ის მიჯნიდან, მე-19 საუკუნის დასაწყისამდე არსებობს სამეფო. ქვეყანა არსებობს, მეფე ყავს, პოლიტიკური საზღვრები აქვს. ერთი თხზულება არ არის, რომელიც იმერდი სამეფოს მემატიანეთ შეიძლება უწოდოთ და იმ ეპოქას აღწერდეს. ერთი თხზულება არ არის. არანაკლები პოლიტიკური ამბიცია ჰქონდა დადიანს, გურიელს, აგერ მესხეთში იყო, ხო, ჩაყელები არ წერდნენ. ესეც არის, ეს მომენტიც არის ჩვენ და სამწუხაროდ ეს მომენტიც არის. ამიტომ ცითარია ის ყველაფერი არის მაინც გადაჯაჭული ერთმანეთზე. ისაც ჰქონდა, ისიც განადგურდა. მაგრამ მეორეს მხრივ არც მაინც და მაინც დიდი მოყვარულები არ ვიყავით, რომ
შეგვენახა ჩვენი წარსული. ესეც კი ბატონო, ბატონო ჯობა, გეთანხმებით, რომ არ წერდით, მაგრამ ხო გვაქვს თქვათ ასეთი ამბავი, რომ ძირითადად დასაფლავებული იყვნენ მთავარ ეკლესიებში, ეს ქართველი მეფე თომასია. მაშინ რატომ არ არის თქვათ საფლავის ქვები, იმას სვეტიცხოვლში რო შევალთ ხო, მეფის საფლავებზე ან თუმდაც სასულიერო პირების საფლავებზე დიდი ლოდებია ხო ზედ, ანუ საფლავის ქვებია და ზედ არის ამოტვიფრული მათი სახელები. და მაშინ თუ ხელნაწერები არ გვაქვს, მაშინ ეკლესიები ხო სახეზია? შესაძლებელია ბევრი დაინგრა, განადგურდა, მაგრამ ხო მაინც სახეზია ეკლესიები? აი ეგ არის სწორედ, რომ ჩვენ არ გვაქვს, აი გელათშია მაინც აქცენტი გაკეთებული, გელათში ეს გათხრები აწარმოებული. ჩვენ გვაქვს რა თქმა უნდა, მაგალითად როცა შედიხარ და ნახულობთ ლევან მეორე დადიანის საფლავს, იმაზე არის ძალიან საკმაოდ დიდი რაც ლოდია, იმ ხელა წარწერაა მოთხრობილი ლევანის მოღვაწეობისა და მისი გარდაცვალების შესახებ და ამ საფლავის თაობაზე. ჩვენ გვაქვს სხვა საფლავი, თქვენ ახლა სვეტიცხოველი ახსენეთ. სვეტიცხოველი ის ახალია, მართალია, თქვათ იგივე ვახტანგ გორგასლის, ერეკლეს, გიორგი მეტორმეტეს საფლავები ახალია მაინც შედარებით, მაგრამ მის გვერდზე გაყოლებით არის ხო ქართულ სპარსულ წარწერიანი საფლავის ქვები. რა თქმა უნდა, ესეთები ჩვენ გვაქვს. თუმცა რა, მოდის მეორეს მხრიდან ვთქვა, რომ თვითონ ეს ეკლესიები არ არის შესწავლილი. ძალიან დიდი და ცუდი როლი ითამაშა მასში რუსეთმა. იმიტომ რომ რუსეთის იმპერიის პერიოდში ისინი ბევრ ამ სიძველეს ანადგურებდნენ. მეორეც კეთდებოდა ისეთი, ასე ვთქვათ, რეკონსტრუირება ეკლესიებისა, რომლის დროსაც ის ძველი სიძველები იკარგებოდა, ნადგურდებოდა. ამიტომ ამანაც ბევრი რამ, რა თქმა უნდა, იმოქმედა და ამანაც გარკვეულწილად თავისი როლი ითამაშა. მაგრამ ყველაზე მაინც მთავარი რა არის, იცით? აი მე მინდა უბრალოდ მე თავის ყოველ პერიოდში მინდა რომ ყურადღება მიაქციო და ერთი ნაწარმოები წაიკითხოთ რა. ეს არის სულხან საბას მოგზაურობა ევროპაში. აი უბრალოდ წაიკითხეთ. კი, აქვს თავისი ძველი ქართულის ტექსტი, მაგრამ ამან საკმაოდ კარგი აწერს სულხან საბა. და წაიკითხეთ იქ რა საინტერესო პასაჟებია. როდესაც ის შედის ამ ევროპელ, ნუ ის იტალიიდან იწყებს თავის მოგზაურობას, საფრანგეთის ნაწილია მოგზაურობისა და კარკულია, აი იტალიაში ხო ის ხვდება სხვადასხვა ცნობილ პიროვნებებს, რომელთაც საკუთარი მუზეუმები აქვს თავიანთ სასახლეებში გამართული. აი როგორ ყვება სულხანი, რომ აი სულხან საბა, რომ აი იქ ეს ნახე, იქ ეს ნახე, ის კი ეს ნახე. საქართველოში ესეთი ცნება არ არსებობდა. მათ შორის არის თქვა სიტყვაზე სხვადასხვა ანტიკური, ასე ვთქვათ, ნივთები შეკრებილი რომელიმე კარდინალის სასახლეში და ის ყვება აი თქვა ამ კარდინალის სასახლეში, რომ ერთ-ერთ ოთახში შევედიო და იმ ოთახში ნახე წარმართული კერპები, მთელი პანთეონია წარმოდგენილი და აი ეს ყველაფერი შეგროვილი ქონდაო მასო. ანუ დასავლეთ ევროპაში გარკვეულწილად აი ამ პოლიტიკურმა რეალობამ მისცა საშუალება, რომ ესეთი საქმე, ასე ვთქვათ, სიძველეთა შეკრება, სიძველეების დაინტერესება უფრო დიდი ხნით ადრე დაეწყოთ. ჩვენთან სამწუხაროდ ესეც გარკვეულად პოლიტიკურ კონიუნქტურას იყო მიბმული. არ ეცალა, აი ვერ მოიცალა ქართულმა კაცმა. თუნდაც გვიან შუა საუკუნეებში, როცა უკვე იციან, რომ ესეთი რაღაცა გასაკეთებელია. ვერ მოიცალეს, იმიტომ რომ ერთი მხრივ არის ძალიან ძიმე საგარეო გამოწვევები და მეორე მხრივ შენ იფიქრო, თქვათ, აი ამ სიძველეების შენახვაზე. ძალიან რთული იყო. მე მესმის ბუნებრივია ეს პოლიტიკური გარემო ძალიან ბევრ რამეზე უბიძგებდა. მაგრამ ამანაც განაპირობა, რომ საქართველოში ჩვენ და ჩვენთან სამწუხაროდ ვერ და ვერ მოხერხდა, მოდი პირდაპირ ვაღიაროთ, ვერ და ვერ მოხერხდა თქვა და ესეთი სიძველეების შეგროვების ტენდენციის დამკვიდრება. ეს რომ მე-17 აი რაც ევროპაში დაიწყო მე-16 საუკუნეში, ეს იყო პიკი, დაიწყეს ამას გაკეთება და ძალიან ბევრი ნივთი გადარჩა იმ დროს განადგურებას. ძალიან ბევრი ნივთი. ესეთი რამ ჩვენთან არ მოყოფილა. მათ შორის საფლავის ქვები იქნებოდა თუ სხვადასხვა, ცოტა ამას ინახავდნენ იმ პერიოდისათვის. ეხლა ის საფლავის ქვები, საფლავები დაკარგული იყო, ძველი რომაული აკლდამები, ძველი რომაული საკოფაგები, ისინი ინახავდნენ ამას. ეს ასე ვთქვათ, სიძულეთ მოყარული თუ არ შიგნით უკვე ისინი ცარიელი იყო.
რა ამან გადაარჩინა ძალიან ბევრწილად ეს ასე ვთქვათ ნივთები. ჩვენ და სამწუხაროდ ჩვენ საქართველოს ასეთი გადაცება მასშტაბური გადაცება არავის არ აღმოაჩნდა და მის შედეგებს მივიღეთ. ჩვენ თვალწინ განადგურდა ძალიან ბევრი ისტორიული არამხოლოდ ნივთი ზოგადად ასე ვთქვათ მატერიალიზირებული თვალსაზრისით წელების წყაროები ნანადგურდებოდა რაგიკვირთ ჩვენი არქივის საისტორიო არქივის საკმაოდ დიდი ნაწილი თითქმის 9000-ზე მეტი განადგურდა არც მეტი არც ნაკლები მე 20 საუკუნის 20-იან წლებში გარკვეულწილად ჩვენი დაუდევრობითაც მოდი პირდაპირ ვთქვათ ჩვენ და სამწუხაროდ ჩვენი დაუდევრობითაც დავით აღმაშენებელი სიგელი რომელიც კიდე კაი ღვთისწყალობით თავის დროზე როინიშვილის მიერ იყო გადაღებული ფოტოზე და შემდგომ გამოქვეყნებული ქართული მკვლევარების მიერ. ეს სიგელი, რომელიც საკმაოდ დიდი და გრძელი გრაგნილი იყო, დღეს დღეობისათვის არის აი ამდენიმე სანტიმეტრი შემორჩენილი გამწვარი ნაგლეჯი. ეს სიგელია, რომელიც გაიტანეს თავის დროზე მეფის ნაცვლის კანცელარიასთან ერთად, იქ ინახებოდა ეს ძველი საბუთები მის კორპუსი. და შემდგომ სამოქალაქო ომის დროს სამხრეთ რუსეთში ის ადგილზე სადაც ინახებოდა ეს უნიკალური ასობით ასე ტომარა დოკუმენტები, როცა ჩავიდა სარგის კაკაბაძე ამ დოკუმენტების წარმოსახებად, დახვდა იმ წაღებული მასალის და იმ წაღებული დოკუმენტებისგან აი მოდი ასე ვთქვათ ნარჩენები, ნამუსრავი და ის ჩამოიტანა საქართველოში. და დღეს როცა თქვენ გამოვცემთ მაგალითად სიგელებს, აი განსაკუთრებით სამხრეთ საქართველოს სიგელები ეცო სხვადასხვა, აი ეხლა გამოდის კორპუსი ხოლმე ქართული დოკუმენტების კორპუსი, იქ არის ზოგადი აღწერილობა აი ამ სიგელისა, ვინაიდან ზუსტი შინაარსი ჩვენ არ ვიცით. განადგურდა. განადგურდა ეს დოკუმენტები ჩვენ თვალწინ სულ რაღაც ერთ საუკუნის წინ განადგურდა. აი ეხლა ესეთი რაღაცა ძალიან ძნელი წარმოსადგენია. არ დაგავიწოთ რომ 20 საუკუნის დასაწყისში ევროპაში დოკუმენტების წელების წყაროების გამოცემა კი არ იყო დასრულებული, უკვე აკადემიურ რამდენიმე ასე ვთქვათ ახალ გამოცემას ახორციელებდნენ. ხო, ჩვენთან სამწუხაროდ აი ამ დოკუმენტების დიდი ნაწილი, აბსოლუტურად დიდი ნაწილი ჯერ კიდევ გამოუცემელი იყო და მხოლოდ ესეთად მოკლე-მოკლე ასე ვთქვათ ჩანაწერების სახით ქონდა ხოლმე ჩვენს მეცნიერებს და ეს სიგელები სამუდამოდ დაიკარგა. ხა მე რატომ ამბობ, ესეთი მიდგომა ქონდა და ხა რა გვიკვირსო თქვათ არ მოხდა წინააღმდეგობის გაწევა მაშინ როდესაც გელაძე ის ძველი ქვები და ის ძველი ატაკი აიყარა ზემონდან ახალი დაიგო ეს იგივე მეფის რუსეთის პერიოდში უნებრივი ამის ქვეშ რა ხდება ჩვენ უკვე აღარ ვიცით და ის ქვები დაიკარგა და დაიკარგა არის ამ შეკითხვა კიდე აბა გისმენთ ბატონო ჯაბა, მე მაინტერესებს კიდევ ერთი რამე, აი არქეოლოგებს, ისტორიკოსებს, ანუ არ გაქვთ ამას რომ ვთქვათ უფლება, შესაძლებლობა რომ დავიწყოთ ამ ისტორიული ძეგლებისა და საფლავების შესწავლა და აღარ დაველოდოთ დროის გასვლას და კიდევ უფრო აღარ ჩავკარგოთ ეს ისტორია. რა თქმა უნდა და მე დღეს დღეობისათვის მოღვაწეობ რუსთაველის ეროვნულ სამეცნიერო ფონდში, ეს არის ერთადერთი სამეცნიერო ინსტიტუცია, რომელიც გასცემს საქართველოში გრანტებს სამეცნიერო კვლევებისათვის. და მარტო ეხლა ჩვენთან მიმდინარეობს ორი გრანტი, აი ჩემპიონატში დაიწყო ამის, ასე ვთქვათ, ამ გრანტების გაცემა, რომელიც არის მიმართული სწორედ საფლავის ქვების შესწავლისათვის. არსებული რაც არის, რომ მათი მაქსიმალური, ასე ვთქვათ, შესწავლა მოხდეს, მათი ფიქსაცია და რა თქმა უნდა, ფოტოფიქსაცია, შესწავლის თვალსაზრისი, წარწერების საკითხო და სხვადასხვა, რომ მომოთაობას შეუნარჩუნოთ და შეუნახოთ. ესეთი რამდენიმე პროექტი მიმდინარეობს და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან საინტერესო მიმართულებაა. საინტერესო მიმართულება და ძალიან მალე თქვენ ნახავთ საკმაოდ დიდ კატალოგს, ძალიან დიდ წიგს, სადაც იქნება სწორედ ეს საფლავების ქვები შესწავლილი და გამოქვეყნებული და ამით რა თქმა უნდა წინ გადავდგავთ ნაბიჯს, რომ სამომავლოდ რაღაცა რომ გაფუჭდეს, რაღაცა რომ დაზიანდეს ერთ მარკნას, რომ ჩვენ გქონდეს ასე ვთქვათ ამ თვალსაზრისით ვიყოთ დაზღოვნი. ცოტა არის გარკვეულ წინათ საქართველოში აი ამ მიმართულების კვლევას ხელ შეუშვალა იმანაც, რომ მეფის რუსეთის დროს სხვა პრობლემები იყო ბუნებრივია, როგორც მოგახსენეთ, მაგრამ მეორე ზამხრივ აქვე მინდა ხაზი გაუსვა, რომ საბჭოთა პერიოდში არანაკლები პრობლემები იყო.
პრობლემები იყო, შეიძლება იყო ფინანსები, მაგალითად და ძალიან დიდი რაოდენობით თანხა იხარჯებოდა არქეოლოგიურ კვლევებისათვის, ძალიან ბევრი კარგი წამოწყებას ჩაეყარა იმ დროს საფუძველი, თუმცა რა უნდა ითქვას, რომ ეკლესია მონასტრების არქეოლოგია და განსაკუთრებით შუა საუკუნეების არქეოლოგია მაინც და მაინც დიდ პოპულარობით არ სარგებლობდა იმ პერიოდისათვის. და საბჭოთა პერიოდში თქვენ იცით, რომ ეხლა საბჭოთა სახელმწიფო ათეისტური სახელმწიფო იყო, ეკლესიას არ წყალობდნენ. ასე რომ არც ეკლესიაში მიმდინარე არქეოლოგიური გათხრები იყო ძალიან ასე ვთქვათ ფართო მასშტაბის მოვლენა იმ პერიოდისათვის. ასე რომ ამ თვალსაზრისით ესეც აფერხებდა. რეალურად ჩვენ ეს ყველაფერი ბოლო 30 წლის განმავლობაში დაიწყო და განხორციელდა და ის გაკეთებაც შეიძლებოდა აი ამ წირე და ფინანსების პირობებში, უნებრივია ეს რა თქმა უნდა დღესდღეობისათვის კეთდება. მაგრამ თან თვით მიზანს რომ მივცეთ, ხო, გაცილებით მეტი შეიძლება მოესწროს და განხორციელდეს. ერთია მიდგომა, მეორეა გარკვეული პრობლემები. იყო შემთხვევები, მე შემიძლია გითხრათ, რომ აი რამდენიმე ჩემმა კოლეგამ დააფიქსირა და აბსოლუტურად კრიტიკის ქარცეცხლში იყო თავის დროზე ეს საკითხი მოქცეული, როდესაც საძვალე გახსნეს ოღონდ ადგილობრივი ფეოდალების საძვალე გახსნეს სამთავისის ტაძარში და რამდენიმე ხნის მანძილზე აი ეს საკმაოდ ვთქვათ გენერლის სამოსიანი ну უკვე ბუნებრივია გახსნილი იყო გვამი, მაგრამ ეს სამოსი ეს ყველაფერი შემონახული იყო და შეგეძლო ნახვა აი დეიდო ასვათ ეკლესიაში ეს ასვათ ხილვა შეგეძლო თავისუფლად. რა თქმა უნდა ეს არ შეიძლება მიდგომა, იმას იქ იყო აუცილებლად დაცვის ქვეშ უნდა ყოფილიყო, უნდა ყოფილიყო ამის ფიქსაცია სპეციალური გარემო შეშექმნილი. ისე არა რომ თქვა ეს ყველაფერი ამოასვენეს, გააკეთეს მე გასაკეთებელი, გაამაგრეს თქვა რესტავრატორებმა და მე ისე უკან ჩააბროს. ეს არ შეიძლება. რა თქმა უნდა ამასაც თავისი წესები აქვს და ეს წესები უნდა იყოს აუცილებლად გათვალისწინებული. ბატონო ჯაბა, გამარჯობა, მადლობა დღევანდელი ლექციისთვის. ერთი კითხვა აქვს, ანუ მაინტერესებს ეკლესია რამდენად მხარს უჭერს თუნდაც გათხრების ჩატარებას და რამდენად ანუ რა პოზიციას იკავებს ამ შემთხვევაში და რამე ბარიერს ან წინაღობას ხوار უქმნის არქეოლოგებს და ისტორიკოსებს თუნდაც იმუშაონ უშუალოდ არტეფაქტებთან და უშუალოდ სტომა კონდეთ და უშუალოდ იმ საფრავების გათხრის თემაში და არ იყოს აქ ანუ რაიმე წინაღობას თუ ქნის ეს მაინტერესებს ამ საკითხში. მესმის. არ მე ვერ გეტყვით, ხა მე არა ვარ არქეოლოგი და მით უმეტეს მე არ მიმუშავია ამ შემთხვევაში საეკლესიო არქეოლოგიაში და ესეთი დიალოგი და ესეთი მოლაპარაკების მაგიდა, თქვათ მოლაპარაკების, ამ მოლაპარაკების მაგიდას ამი არ ყოფილა, რომ მე დაგიდასტუროთ, ანუ არყო ეს ფაქტი. მე არ ვიცი ნამდვილად. მე ცალსახად შემიძლია ერთის რამ გითხრათ ეკლესიის პოზიციაზე, რომ ეკლესიას აქვს თავისი გამოკვეთილი ერთ პოზიცია, რომ გარკვეულწილად მიცვალებულების შეწუხება მაინც და მაინც არ არის საშუალო. მაგრამ ეს არ არის რომ მასობრივი სახე მიიღოს ამან და ჩვენ დავიწყოთ და ყველა ეკლესიაში რაღაცა იატაკი გადავთხაროთ, ანუ არა ეს ამაზე არ არის საუბარი. ამას უნდა ქონდეს თავისი სამეცნიერო ღირებულება, ამას უნდა ქონდეს ძალიან დიდი სამეცნიერო ასე ვთქვათ მიზანი და შესაძლებელია რომ თანდათანობით ჩვენ დავიწყოთ, თანდათანობით დავიწყოთ ამ კვლევების ჩატარება. ერთადერთი რაც ამას საფუძვლად უნდა დაედოს არის ის, რომ ჩვენ ვეძებთ ჩვენს მეფეებს და ვახდენთ მათ იდენტიფიცირებას. აი ეს არის ყველაფერი. მარტივად მე მაქვს უფლება როგორც ქართველს, იმიტომ რომ ქონდა ჩემ წინავარს, რომ დომოდა დავით აღმაშენებელს თავისი საფლავი გაესაიდუმლოებინა. ის ყველა შემთხვევაში გაესაიდუმლოებდა, მას ქონდა ამის ნება. დავითმა ეს არ გააკეთა. დავითმა გააკეთა ის, რაც როგორც ქრისტიანმა ჩათვალა რომ თავის სოდებისათვის მესთვის ფეხი უნდა დაედგათ. მე მესმის. ამიტომ მან ეს ჩათვალა. მე რა უფლება მაქვს რომ მე მას არ მივაგო პატივი?
ამიტომ თუ ის მისი საფლავი არის სხვაგან გადასვენებული პოლიტიკური კონიუნქტურიდან გამომდინარე იმ პერიოდში, დღევანდელმა ქართველებმა უნდა მოახდინონ მისი იდენტიფიცირება. ამაზე აქვს საუბარი. არ არის საუბარი საფლავის შეურაცხყოფაზე ან საფლავის ძიებაზე თვითმიზნურად. არამედ უბრალოდ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ჩვენი მეფეები ვისა და დაკრძალული, რომ როცა მოვა ვთქვათ ვივალთ იმ ასე ვთქვათ ტაძარში, ხო? ჩვენ შვილებს და ჩვენ შვილებს უთხრათ, რომ აი ბატონო, აი ზაგა გიორგი მესამე დასაფლავებული, აქ არის რუსუდანი, აი აქ არის დემეტრე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ამაზე აქვს საუბარი. გარდა იმისა, რომ სამეცნიერო ღირებულება აქვს ბუნებრივია, როგორც მოგახსენეთ. არ ვიცი ამ წინააღმდეგ ეკლესია რატომ უნდა წავიდეს. ვერ გეტყვით, მე ხა ვერც ხოს გეტყვით, ვერც არას, იმიტომ რომ კიდე ერთხელ გითხარ, ასეთი მოლაპარაკება, ასეთი შეთანხმება, ასეთი საუბარი, რაღაც ასეთი მგვალი მაგიდა არ გამართულა და ამ ეტაპისათვის მე ვერც უარყოფ და ვერ დავადასტურებ აი ამ ასე ვთქვათ მოსაზრებას. თუმცა გავთვლი რომ ეს გასაკეთებელია. გასაკეთებელია ორი რამის გამო, რა ერთიც და მეორეზეც მე თქვენ ჩემი პოზიცია გითხარით. თუ აქვს ვინმეს გავატონე კატერინეს შეკითხვები, მე მზად ვარ, მე მირჩევნია რომ ამოვწუროთ. თუ არის და თუ არ არის, მე რა თქმა უნდა არ გვინდა რომ ძალიან დიდი დრო წაგართვათ ისევ. არა, მე პირიქით, ძალიან ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა, როდესაც ადამიანებს აინტერესებს და რას ამბობთ. ადამიანებს არა ისტორიკოსებს ვაცდი. ბატონო? არა ისტორიკოსებს ვაცდი. მაშინ თუ შეიძლება, რადგანაც ანუ თქვენს დროს პატივს ცემდა, რადგანაც გამოთქვით. არა, არ ვიფიქრო, მე მაქვს დრო, თუ მე შემიძლია, ოდესაც ესეთი ინტერესი არსებობს, მე შემიძლია ასე ვთქვათ. ძალიან დიდი მადლობა. ერთი კითხვა მაქვს კიდე, ცოტა თემას ახსენია, მაგრამ შეიძლება კითხვა მაქვს მე თუ შეიძლება მე რომ ხმას რა თქვენს და ბატონო ტელეფონს გავთიშავ და ახლავე თქვენ ზებართით და უბრალოდ აი ტელეფონი რეკავს და გავთიშავ. მოკლედ კითხვა ცოტა აცდენილია თემას, მაგრამ მაინც მაინტერესებს ბოლო დროს რამდენიმე ტელეფონი და უკაცრად. რამდენიმე დღის წინ რამდენიმე ტელევიზიაში რეპორტაჟი გაკეთდა ჰერეთის შესახებ, რომ იქ რაღაც გათხრები მიმდინარეობს და ანუ მაინტერესებს შვენი მხარე რამდენად ჩართულია ამ პროცესებში და რა ხდება და უფრო თქვენგან რომ გავიგოთ, რამდენად ინფორმირებული ხართ ამ საკითხთან დაკავშირებით. კი, ინფორმირებული ვარ სრულად, იმიტომ რომ იქ არის რამდენიმე ჩემი სტუდენტი, რომელიც იქ ცხოვრობს და რომელსაც აქვს ბუნებრივია ურთიერთობა ჩემთან. ხო, ჩვენი თემური იქ არის, ხო? ბატონო? თემური ჩვენი იქ არის და ჩართულია საკითხში. კი, რამდენიმე ჰქონდა ჩემთან შეკითხვა, განსაკუთრებით სწორად თამარ მეფესთან დაკავშირებით. და რამე შეიძლება რომ იქ იყოს თამარ მეფე და ასე შემდეგ. ერთი ეს არის მინდორში აღმოჩენა გაკეთებული და რა თქმა უნდა ახლა რაიმე ზურფასი აკლდამა მინდორში არ გაკეთდებოდა, მithumetes რა წმინდა მეფისანდან, მithumetes როცა ჩვენ საუბრობთ თამარზე ან სხვა დიდ მონარქზე. იქ არ არის ნაეკლესიარი, იქ სადაც ეს მოხდა. რა აღმოჩნდა ის არ ვიცით, იმიტომ რომ სამუშაოების დროს უბრალოდ მიწა ჩავარდა და იქ საფლავები ნახეს. მოხდა ამდენად ჩემთვის ცნობილია, ასე ვთქვათ, გარშემო ერთყო ადგილობრივი პოლიცია, ამან კიდე უფრო მეტი ჭორი დაბადა და ამან საერთოდ ეს ამბავი აქცია
რა ვიცი, ლეგენდება, ლეგენდების შეიფუთა ლეგენდების მთელი ეს ისტორია, იმიტომ რომ ჩათვალოსო იქ რაღაცა 12 ტონა ოქრო ამოვიდაო, მე 12 ტონა ცოტა ედიდათ და მე ცოტა ქვემო ჩამორდა, სადაც 10 კილო ოქრო, მე ესეც საშკარად საშკარად ბევრი იყო და 12 კილო ოქრო, ну, მოკლედ ძალიან ბევრი ლეგენდა იყო და ძალიან ბევრი ამბავი. არა, იქ არის აღმოჩენილი, რამდენადაც მე ვიცი, საფლავი. სავარაუდოდ მე რას ვახე ადგილ ფოტოთი, ეს გავს უფრო ორგანულ რაღაც, ასე ვთქვათ, ორგანულ, ასე ვთქვათ, კონსტრუქციას, შემაღლებული ადგილია და იქ სამუშაოების დროს მართლაც მოხდა თქვათ მიწის ჩავარდა. რაც შეეხება კონკრეტულად ნივთებს, სამწუხაროდ მე არ ვიცი რა ნივთებია. აზერბაიჯანული მხარე არაფერს არ აცხადებს ამასთან დაკავშირებით და აი მიდის დღეს ახლა აზერბაიჯანის მხარ იქ არსებულ სხვადასხვა საიტებზე თუ ვთქვათ, აი ესე ვთქვათ, სოცქსელებში იყო ინფორმაცია გასული, ფოტოებიც დაუდიათ, რომ თქვათ აი ესენი აღმოჩნდაო და მე ერთერთმა განმომიგზავნა თხოვა, რომ ქება მენახა, ამდენად შეიძლება ეს ნივთები აღმოჩენილიყო იმ იქ ჰერეთის ტერიტორიაზე, საქართველოს საზღვრიდან არც ისე დაშორებით. Ну, მინდა გითხრათ, რომ ფოტო ხა მე აბურათ არ შემიძლია გაგიზიაროთ კომპიუტერში, არა მაქვს ტელეფონში გადმომიგზავნა, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ერთ-ერთი ეგვიპტური არქეოლოგიური გათხრებიდან არის ინტერნეტიდან ფოტო აღებული და სოციალურ ქსელშია ეს ატვირთული და რომ აი ნახეთ ეს ნივთები აღმოჩენილი. იქ არის აშკარად ეგვიპტური ღვთაებების, ასე ვთქვათ, პატარა ფიგურები, ოქროს ფიგურები და ასეთი ვთქვათ, კოლაჟია გაკეთებული და ეს კოლაჟი არის ვითომ გასაღებული, რომ აი ხერეთში ნახეთ ეს აღმოჩნდა. ძალიან ბევრი ჭორი და მართალი რეალებს სიმართლე გითხრათ, მაგრამ კიდევ ამობ, რაც აი შეიძლება რომ ახლოს იყოს ჭეშმარიტებასთან, ეს არის რომ იქ არის აღმოჩენილი საფლავი თუ საფლავები და ეს აფლავები ალბათ სავარაუდოდ ეკუთვნის ბრინჯაოს ხანის ამოსახლს. ძალიან ძველებია. მე ასეთი შთაბეჭდილება დამრჩა ვიზუალური დათვალიერებით. დიახ, გისმენთ. შეიძლება მადლობა. დიახ. დიახ, გისმენთ. ბატონ ჯაბა, უპირველესად უღრმესი მადლობა, ძალიან საინტერესო ლექციისთვის, ძალიან დიდი მადლობა. ასეთი კითხვა მაქვს, აი ინფორმაცია მე ჰებზე თუნდაც თამარზე ძირითადად აი გვაქვს კარის ისტორიკოსებისგან. აი რამდენად იძლევა ასეთი ინფორმაცია სრულად? აი ძირითადად სულ ხოტვა გვესმის და აი ღმერთის რანგში აყვანილი. აი თქვენ პირადად რა წყაროებს მიმართავთ აი შედარებით სრული სურათის დასანახად? სამწუხაროდ მიმართავთ იმ წყაროებს, რაც ჩვენს ხელთა. მე ძალიან მიყვარს ხოლმე როდესაც ჩემ სტუდენტებს აი ესეთ პატარა გამოცდას არ ვიტყვი, გამოცდას უტარებთ ხო? მაგრამ დაახლოებით ესეთ შეკითხვას, როდესაც დავსვავ ლექციის მსვლელობის დროს, უნდა თქვენ ხელს ჩაგივარდათ წყარო, რომელიც წყაროშიც არ არის ასახული, დავით აღმაშენებელი მაგალითად იმ სახით, რა სახითაც თქვენ წარმოგიდგენიათ როგორც წმინდა დავით აღმაშენებელი. არის კი რაღაცა მის თქვათ ცოდვებზეც საუბარი, აი ამ წყაროში. თქვენ ამ წყაროს გამოაქვეყნებთ თუ არ გამოაქვეყნებთ? დაახლოებით ეს პირველ კურსელებთან მაქვს ხოლმე ამაზე მსჯელობა და მინდა რომ უბრალოდ იცოდნენ, რომ ჩვენ ესე წყარო მქონდეს აუცილებლად უნდა გამოაქვეყნოთ, უბრალოდ ჩვენ სამწუხაროდ არ გაგვაჩნდა. სამწუხაროდ ჩვენ ვიცით დავით აღმაშენებელის მაგალითად თამაშს თავიდანვანებოთ, დავით აღმაშენებელის მემატიანეს ცნობილი ფრაზა, რომ აბრალობელნი ყავდაო დავითსო. ანუ ის ადამიანები, რომლებსაც არ მოსწონდათ დავითის საქციელი, ესა თუ ის მისი გადაწყვეტილება და მას ყავდა ძალიან ბევრი ну თანამედროვე პოლიტიკური ტერმინით რო ვთქვათ, ოპოზიცია. და დიახ, ისინი მაგ ბაღვაშები და ორბელები არ იქნებოდნენ ოპოზიცია? ნუ ეხა ბაღვაშები და ორბელების გარდა ვამბობ, ეს არის ფრაზა, რომელიც ადღაც
დიდგორის ომის მიდამოე აი პერიოდის აღწერამდე აქ დავით ნახსენები თუ ეხლა ბაღვაშები მანამდე მოვლენა რა თქმა უნდა ისინი ოპოზიცია იყვნენ აბა სხვა ეს წარმოგვიდგენია ლიპარეთ და რატი ბაღვაშის საქციელი მაგრამ მე ვამბობ სხვებიც ხო იქ არ არის მარტო ლიპარეთ ბაღვაშებზე სხვა ფეოდალებზეცა საუბარო მას მეორე ასეთი მაბრალობელნი ყავდა ანა თუნდაც ცნობილი ფრაზა რო ქმარიო ცოლსო საწოლში ვეროტყო და აუქსო მეფის შესახებ. ანუ მე იმის თმამინდა რომ აუგის საბაბიც არსებობდა, მაბრალობლები წავდა მეფეს. მაგრამ ჩვენ არ ვიცით რას ედავებოდნენ. არ არის სხვა წყარო. ძალიან საინტერესო იქნებოდა პირადად ჩემთვისაც, როგორც ამ როგორც ვათ ისტორიკოსისთვის. და ჩვეულებთ ქართველისთვის რომ ძინა მეფეს რომელსაც ამხელა დამსახურება, მას ჰქონდა გარკვეულწილად ანუ გარკვეული მის მიმართ იყო გარკვეული პრეტენზიები. ხო საინტერესოა, ძალიან საინტერესოა. თქო მართალი იყო ის ხალხი რაღაცას ვერაკეთებდა დავითი რაღაცა ხარტყა სიტყვაზე რაღაცა ისეთი გააკეთა რა ის გამოწვის უნდა გაეკრიტიკებინათ არავინ არ იცის ხომ ასეა მე მაინც ვთვლი რომ ისტორიაში ჩვენ ყველაფერზე უნდა ვისაუბროთ და ისტორიაში ჩვენ ყველაფერ უნდა გამოვიტანოთ სააშკაროს არ შეიძლება დაფარული იმიტომ რომ ამის უფლება ჩვენ არ გვაქვს ეს მათ ჩაიდინეს ჩვენმა წინაპარმა და მათი საქციელია ეს რატო არ შეიძლება რომ ეს ვთქვათ გამოვიდეს და ჩვენ მისაბაძად ან და ვთქვათ სიტყვაზე საჩვენებლად გქონდეს რომ ეს არასდროს არ უნდა გამიმეორდეს ისტორია ხო ცხოვრების მასწავლებელია და ბუნებრივია ჩვენ სუდიც უნდა ვთქვათ და კარგიც უნდა ვთქვათ ხა მარტო იმაზე აგება ისტორიის კვლევისა რომ ჯიღი ვიცეთ და ვთქვათ რომ რაც მაგრები ვართ ჩვენ ქართველები ვართ ამე ჩვენ ირიქით ისტორიას უფრო დავამახინჯებთ ირიქით უფრო ჩვენს ასე ვთქვათ ეთნოფსიქოლოგიას დავამახინჯებთ და ჩვენ შეიძლება ციხშიც მოექცეთ არა ირიქით ისტორია არის სწორედ ის რომ ვაჩვენოთ საზოგადოებას ზუსტად ისეთები როგორები ჩვენ ვიყავით ამიტომ კიდე ერთხელ გამიმეორებ აი რომაელებს ეს ცნობილი ფრაზა რომ ისტორია ცხოვრების მასწავლებელია აი აქედან გამომდინარე იყო აი შუა საუკუნეებში ისტორია ერთ-ერთმა შუა საუკუნეების ავტორმა ალაპარაკა და ესეთი ცნობილი დიალოგი შედგა წერალსა და ისტორიას შორის რომ შენ ისტორია რა საჭირო ხარ და ისტორია ასე პასუხობს რომ ადამიანებს მომავალს ვასწავლი და მომავლისაკენ ასე ცხოვრებას მომავალ ცხოვრებას ვასწავლი და ჩვენ ითი უნდა ვასწავლოთ მომავალი ცხოვრება ჩვენ ადამიანებს იმის ჩვენებით რომ რა იყო ცუდი და რა იყო კაი ის გაარჩიოს ასე რომ მე ვფიქრობ რომ რო იყოს ესეთი წყაროები თამარის ან და დავითის შესაძლოა აუცილებლად უნდა აუცილებლად უნდა ასე ვთქვათ გავაშუქოთ მაგრამ მეორეს მხრივ არ შეიძლება უკიდურებასი ჩავარდნას არ შეიძლება უკიდურებასი ჩავარდნა და აბსოლუტურად არაპროფესიონალიზმის წინ წამოწერა ჩვენთან ძალიან ბევრს გონია თავი ვთქვათ ისტორიკოსად არა და ჩაულებრივი დილეტანტია ჩვენ და სამწუხაროდ იმიტომ რომ ისტორია არ არის მხოლოდ ის რომ მხოლოდ ის რომ 3-4 წიგნი წაიკითხო მე მეოთხეს დაწერის სურვილი შენ გაგიჩნდეს არა ისტორია ეს ძალიან ძალიან დიდი შრომა ძალიან დიდი ჭაფა და აი ამ დროს ბევრს გონია რომ მხოლოდ ის რომ გამოვიდეს და აკრიტიკოს მაგალითად რომელმე მეფე და მას დააბრალოს ტყუილად ახლა ვიღაცა არ ვიცით ერთხელ ტელევიზორში უსმენდი და ავით აღმაშენებელმა ხუსლები დააჭრა ეკლესიის მსახურებს რა ხუსლები დააჭრა საწაიკითხეს ან საერთოდ რუსურბნისის კრება ეკლესია დაიმორჩილა რა დაიმორჩილა უბრალოდ ერთხელ რო წაიკითხო რუსურბნისის კრება და უბრალოდ იწოდე საეკლესიო ისტორია იმწავს რომ მიხვდები რა არის დამორჩილება საუბარი არ არის პირიქით ეკლესიას უფრო მეტი თავისუფლება მისცა უბრალოდ განსაზღვრა ძალიან მარტივი რო ეკლესიის მსახურებს უთხრა თქვენი სამართალი არის არა ერის კაცის სამართალი არამედ დიდის ჯულის კანონი და ამიტომ მოიქეცით და იცხოვრეთ ისე როგორც დიდის ჯულის კანონში გაქვს ანუ ილოცე კონდეს ასე ვთქვათ რწმენა და რა ის რომ ვთქვათ ორ დღეში და სამ დღეში ერის კაც შეეძლო ეპისკოპოსად გამხდარიყო ასეთი რამე არა აგძალა დავითმა ეს ყველაფერი დიდის ჯურის კანონთან მოიყვანა ასე ვთქვათ სინქრონიზაციაში ასე რომ ეს არის სწორედ ცოდნა გარავითარი ის რაღაცას წერები გაპარსა ვიღაცას რაღაცა უბედურება ჩაიდნა არ ხდებოდა ესეთი რაღაცა არა გოქეს ცნობები ჩვენ თუ ესეთი ამე თქვათ სანმე ეწერება და ეს მაინც ახლა დიდი
დიდათ არ ნაშობა ამშვენებს ხოლმე ამა თუ მონარქს თუ ისე მოძალადია და მინდა ეს გითხრათ რომ ესე არ არის შუა საუკუნეებში და სხვანაირად აფასებდნენ მაგალითად ბაგრატ მესამე მიუხედავთ იმისა რომ სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე თავისი მამიდაშვილები ამოხოცა კლარჯი ხელმწიფეები მას ეს ეკლესიამ არ აბატია იდეა ქვეყნის ერთიანობისათვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტობრივად ამით არტანუჯი და კლარჯეთი შემოიერთა ტაოს შტომ ბაგრატიონებისამ და რეალურად ამით საფუძველი ჩაუყარა სამხრეთ საქართველოში უფრო მეტი სივრცე მათ გავლენის ქვეშ მოქცეულიყო მაგრამ არა ეკლესია მარაპატია და მხოლოდ 10-20 წლის წინ მოხდა ბაგრატიონის წმინდანად შერაცხა იმ ადამიანისა რომელსაც ყველაზე მასშტაბული ტაძრები აქვს საქართველოში აშენებული და არ დაგავიწოთ რომ ეს არის ის ადამიანი რომელმაც ბაგრატის ტაძარი აშენა რომელმაც ბედია აშენა რომელმაც ნიკორწმინდა აშენა რომელმაც ღვთისი აშენა თქვენ წარმოგიდგენიათ რომელიც ერთიანი საქართველოს ფუძემდებელია ეს არა ეს მეფე არა არ აღიარა ეკლესიამ და მას მის მიმართ ჰქონდა საკმაოდ მკვეთრი დამოკიდებულება მეორე ასეთივე დიდი მეფე გიორგი ბრწყინვალე არ არის წმინდანად შერაცხილი რატო? მასაც აქვს იგივე გაკეთებული კახეთის ნევისმთავრების სივის მთაზე ამოწყვეტასთან დაკავშირებით. და ეკლესიამ ეს არაპატია. ასე რომ მე მინდა იმის თქმა, რომ ჩვენ ნაცნობ მეტი მასალა რო ქონდეს, ბუნებრივი ეს მეტი მასალა საზოგადოების სამჟაროზე გამო, მაგრამ ნუ რაც გვაქვს ეს არის, ჩვენ და სამწუხაროდ. და მთელი ჩვენი ასე ვთქვათ ხელოვნება ამ შემთხვევაში ისტორიკოსისა არის მიმართული იქითკენ რომ რამენაირად მოხდეს ამ მასალის სწორი ანალიზი და სწორედ განსაზღვრა მისი ქრონოლოგიაში და ბუნებრივია სწორი განსაზღვრა და სწორი ასე ვთქვათ უკავშირების პოვნა, თქვათ, საგარეო ფაქტორ, საშინაო ფაქტორ შორის და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ბოლო პერიოდში ძალიან პოპულარულია და მე ვთვლი რომ საქართველოში ეს უნდა აუცილებლად დაიწყოს. ეს არის ორი ძალიან საინტერესო დისციპლინის გაერთიანება, ეს არის ისტორია, ისტორიისა და ფსიქოლოგიის. ფსიქოისტორია, რომელიც აი ამერიკული ფსიქოისტორია ქვია, ხოლო ევროპაში ეს არის ისტორია და ფსიქოლოგია, აი სწორედ ისტორიის ფსიქოლოგია, სწორედ ეს არის აი ეს საგანი, რომელიმაც შეიძლება ჩვენ კიდე უფრო მეტად შეგვიყვანოს ამ ადამიანების აზროვნების შრეებში. ეს აუცილებელია, აუცილებელია, იმიტომ რომ მასშტაბები უნდა შემცირდეს. საბჭოთა პერიოდში მაინც იყო მასშტაბები მაკრო დონეზე. ვიკვლევდით ისტორიებს, ვიკვლევდით პოლიტიკურ ისტორიას, სოციალურ ისტორიას, მასშტაბები უნდა შემცირდეს. ჩვენ ასე ვთქვათ, მიკროისტორიებამდე ჩავიდეთ. აუცილებელი ადამიანი გავაცოცხლოთ. სადაც შესაძლებელი, იმიტომ რომ ადამიანია შემოქმედი ამ ისტორიისა და ჩვენ ისტორიაში ადამიანი დავკარგეთ. აი ამის დეფიციტი გძნობთ თითოეული თქვენგანი და რეალურად ამიტომაც მოდის ხოლმე ესეთი შეკითხები და აი ამას რო გავაცოცხლებ და ადამიანს რო დაუბრუნებ ისტორიას, მაშინ ჩვენ მივხვდებით რომ ის ეპოქა ისეთივე ხალხი ცხოვრობდნენ იქ როგორც ჩვენ ეპოქაშია. განსხვავება უბრალოდ ის იყო რომ ისინი თქვათ ზუმის მეშვეობით ვერ საუბრობდნენ და აუცილებლად თქვათ შეიძლება მტრედი გამოეყენებინათ იმისათვის რომ წერილი გაეგზავნათ ერთი ადგილიდან მეორეში. ან თქვათ ოციკულად გაეგზავნათ ვინმე სტაფმავალი ცხენით. მესმის ეს რა თქმა უნდა არ არსებობდა არც ინტერნეტი, არც ტელეფონი, მაგრამ არსებობდა ასე ვთქვათ აზროვნებდნენ და არსებობდა ის სოციუმი, რომელიც სოციუმსაც თავისი ტკივილი ჰქონდა, თავისი მედნიერების მომნიჭებელი ასე ვთქვათ გარემო ჰქონდა. აი ეს ყველაფერია ასე ვთქვათ საძიებელი. აი ეს ძალიან საინტერესო, ეს არის სწორედ ისტორია. არ არის ისტორია მხოლოდ ქრონოლოგია და იმის ძიება რომ ეს წელი ამას ამ წელს ეს მოხდა, ის წელს ეს მოხდა, ეს არ არის ისტორია. ეს ნებისმიერსაც შეუძლია. ნარაზოს ჩემს სტუდენტებს არ ვასწავლი ხოლმე ესეთ ქრონოლოგიას, აი გიორგიც ესწრებოდა ჩემს ლექციას და მან იცის და მემოწმება. პირიქით, წინასწარ ვეუბნები ხოლმე რაღაც გარკვეულ ასე ვთქვათ
გარკვეულ თემას და მეუბნები რომ წაიკითხეთ, იმიტომ რომ სა ლექციაზე კრიტიკულად იაზრო. კრიტიკულად იაზრო მე ლექციაზე მომავალ თქვენს ლექციაზე, როცა მე მომიწევს ამ თემის განხილვა, თქვენ უნდა იმდენი იცოდეთ რომ მე აი ამ დეტალებზე რომელზეც თქვენ შეგიძლიათ წინა წაიკითხოთ, იმაზე დრო არ დავხარჯოთ. ამიტომაც არ აი ეს მიდგომები არის ძალიან მნიშვნელოვანი. სამწუხაროდ იმ ისტორიულ წყაროცოდნეობითი ბაზის გამოყენები და იმ სივრცეში რა სივრცეც ჩვენ გვაქვს. მე ამას ვერაფერს ვერ დავუმატებ. თუ რაღაცა ახალი არ აღმოჩნდა, ახალი შეიძლება აღმოჩნდეს. მე მინდა ერთი პატარა ისტორია მოგიყვეთ და მასთან დაკავშირებ და ჩვენთან იყო ძალიან საინტერესო პერსონა, პიროვნება, აღმოსავლეთ ცოდნე, მაგალი თოდუა. და მაგალი თოდუამ ის მოღვაწეობდა როგორც თარჯიმანი ირანში. და ინაში მუშაობის დროს ერთ-ერთხელ ნაწერში შემთხვევით აღმოაჩინა დაცვის ციგნი, ფიცის ციგნი, სალაჰადინისა, სალადინისა, თამარისა და სალაჰადინის, ასე ვთქვათ, ფიცის ციგნი. უბრალოდ თამარი უგზავნის, ასე ვთქვათ, სალადინს. და აი ეს ფიცის, ასე ვთქვათ, ციგნის დოკუმენტი, რომელიც დათარიღებული 1487 წლით, ძალიან საინტერესო დოკუმენტია თავისთავად 85 წლით, იმიტომ რომ 87 წელს სალადინმა უკვე აიღო იერუსალიმი და ამიტომ ცოტა დადრე ფაქტობრივად საქართველოსა და სალადინ შორის დიპლომატიური მოლაპარაკება წარმოებს, რათა ნუ ჩაფიქრებული ეგვიპტის სულთანს აქვს რომ განეიტრალოს ჩრდილოეთიდან ქრისტიანული სახელმწიფო და მისი მხარდაჭერა არ მიიღოს ჯვაროსნებმა. გადამწყვეტი ბრძოლის დაწყების წინ. ძალიან საინტერესო პოლიტიკური ნაბიჯი და დიპლომატიური ნაბიჯია, მაგრამ სრულად შემთხვევით აღმოჩნდა ეს დოკუმენტი. სრულად შემთხვევით და ფაქტობრივად მთლიანად შეცვალა ჩვენი წარმოდგენა იმ დროინდელ საქართველოს საგარეო პოლიტიკაზე. აი ერთი ხელნაწერში იყო ეს ჩაკერებული და ძალიან საინტერესო იყო ხოლმე ბატონ მაგალი აი ამ ისტორიას თუ როგორ აღმოაჩინა მან ეს ასვას ეს დოკუმენტი. ასე რომ ძალიან ბევრი ესეთი მასალა შეიძლება აღმოჩნდეს. ძალიან ბევრი ესეთი მასალა. ასე რომ ამ თვალსაზრისით და ითხრათ რომ ჯერ კიდევ ბევრი ამ წინ არის. იქნება ესეთი მასალა აღმოჩნდება. იმიტომ რომ არ შეიძლება ეს ყველაფერი ესე უყალოდ დაკარგულიყო. ჩვენ გვაქვს სხვაში წვეთი მასალა რაც საერთოდ საქართველოსში შექმნილა. და აი შეიძლება მე არ მინდა ხა ზედმეტი გადამეტებული სენტიმენტები, მაგრამ ისტორიკოსებს აქვს ხოლმე მაგალა ბევრჯერ ხოლმე აი წემლის წემლი მომსულია, როცა კითხულობ ამ თუ ისტორიულ ცხსულებას და იქ შენ იგებ რომ სხვა ისტორიული ნაწარმოები არსებობდა, მაგრამ შენ არ იცი იმ ნაწარმოების შესახებ. და რაც თქვენ წარმოვიდეთ იმ ნაწარმოების გაქრობამ რამდენი ფაქტი გააქრო ჩვენი ასე ვთქვათ წარსულიდან და დღეს ჩვენ ის არ ვიცი და რამდენი პერსონაჟი გააქრო. მაგრამ ერთმა შეიძლება ერთმა დოკუმენტმა ძალიან საინტერესო მთელი პერსონაჟები წამოწიოს წინა პლანზე და გააცოცხლოს ისტორიაში. აი ერთმა კონკრეტულმა ასე ვთქვათ დოკუმენტმა ესეთი რაღაცებიც ყოფილა, მაგრამ მე მჯერა რომ ძალიან ბევრი აღმოჩნდება, იმიტომ რომ ფაქტობრივად არ არის შესწავლილი ოსმალური არქივები და იქ არ დაცული ქართული ხელნაწერები, ეს სრულად ახალი მიმართულება. ალბათ ძალიან ბევრი საინტერესო გველოდება აი ესეთი ფუნდამენტური კვლევებისათვის, იგივე აღმოსავლეთის სხვა ირანში, ავღანეთში, შუა აზიაში, განსაკუთრებით პალიფსეტების შესწავლა, მოგწევს ძალიან საინტერესო მიმართულებას ნახოთ, დაველოდოთ. მე ძალიან ოპტიმისტურად ვარ ამ მიმართულებით განწყობილი. ყოჩახ ბატონო ჯება. ძალიან საინტერესო იყო ბატონო ჯაბა, მართლა საოცარი ლექცია იყო. მარტო ლექციით არ მოვიხიბლე, თქვენი უკანა ფონითაც აღწოვანებული და ციგნები. ცოტა შეგშურდა რა ზოგიერთს. ეს არის ჩემი ბიბლიოთეკის ხოლმე მხოლოდ სადღაც 20%. სამწუხაროდ ყველა წიგნები აქ არ მაქვს. ერთი მაგდენი წინარი აქვს. ქლიანად არის ეს. ასე რომ მარტო წიგნები ზუსტად მაგდენი რაოდენობა გვერდზე და წინა, მაგრამ მინდა გითხრათ რომ ვერ ვტევა ძმის ბიბლიოთეკას. ჩემ და სამწუხაროდ მშობლების სახლში მაქვს ძალიან ბევრი წიგნი ყუთებში ჩალაგებული, იმიტომ რომ ვერ მომაქვს აქ.
რავიც მიუხედავად იმისა რომ ბევრი რაღაცა ვიცოდი აღჭერ მოსმენა კიდე რაღაცას პოულობ ჯაბას ლექციაში ეს არის საოცარი ჯაბას მე არ შემეძლე ამდენ ჯურფას საზოგადოებასთან ერთად არ ვისარგებლო აღჭერ უსმინოს ადამიანმა ასმენთან ახალ რაღაცას იპოვოს გიორგის დასწრები და გითხრათ რომ გიორგი არის ერთ-ერთი ძალიან საყვარელი ასე ვთქვათ გამყოლი ხოლმე ტურისტულ სააგენტოებთან და მის ვიდეოს ძალიან ბევრი ადამიანი დებს სხვადასხვა სივრცეში თუ როგორი ასე ვთქვათ ემოციები ტყვება ჩვენს ისტორიულ ძეგლების შესახებ. აო, შენ გაგვიჭერი ბატონო ჯაბა თაოს მასალამ. ძალიან ძალიან მიხარია გიორგი რო ასეთ кай საქმეებს აკეთებ. მადლობა გადაუხადოთ ხალხო ბატონ ჯაბას. კი, ნამდვილად. ვიცით რომ რთული გრაფიკი გქონდა. მე მზად ვარ შეკითხებს უპასუხო. ბატონო ჯაბა, ვიცით რომ რთული გრაფიკი გქონდა, მაგრამ იქნებს პარამეტრ შემოგთავაზოთ და დავაპროგრამოთ და უფრო მეტი დამსრე გეყოლებათ. აი თქვენ რაც მოგდით, ყველა საკამათო იდეა დაგვიგეგმეთ. კი ბატონო, ნამდვილად გაგვიხარდება. შეგვიძლია მე მგონი რომ დავასრულოთ დღევანდელი ლექცია უკვე საკამათო. მადლობა ჯაბა. ბატონ ჯაბა. საკმაოდ დიდი დრო წავართვით ბატონ ჯაბას. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან თო დარჩათო არაფერი დრო არ წაგეთმევეთ. პირიქით მე ძალიან მე შემოვნა ძალიან საინტერესო საზოგადოება. თქვენი საზოგადოების წინაშე გამოსვლა და მიხარია რა მე ექსტრემალურ ვითარებიდან ჩაგერდეთ, მაგრამ მაინც ბოლომდე მიყვანე ლექცია. მადლობა ჯაბას. გაიხარეთ, გაიხარეთ. დიდი მადლობა. მადლობა ძალიან დიდი და გემშვიდობებით. ნახო, დიმალობა ძალიან კაი წამოწყება, გაიხარეთ. მადლობა.